დილამშვიდობის 30 იანვრის საქმიან დილას ვიწყებთ და რა თქმა უნდა ვიწყებთ საინტერესოდ ჩვენი გუნდის წევრებთან ერთად. საქართველოს ეროვნული ბანკის საბჭოს გადაწყვეტილებით ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტად პაპუნა ლეჟავა დაინიშნა. ლეჟავა 2015 წლიდან ვაშინგტონში საერთაშორისო საფინანსო კორპორაციაში მუშაობდა. 2013-15 წლებში კი იყო მსოფლიო ბანკის ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორის მრჩეველი. 2010-2013 წლებში საქართველოს ეროვნულ ბანკში სხვადასხვა პოზიციებს იკავებდა. ეროვნული ბანკის ექს-პრეზიდენტი ლიბერთისთან 4 წლიან კონტრაქტს რამდენიმე თვეში წყვეტს და კონკურენტ ბანკში გადადის. კოლეგები ირაკლი მანაგაძის სილქროუდ ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარედ დანიშვნასთან დაკავშირებით საუბრობენ. საქართველოს კაპიტალის კომუნალური და განახლებადი ენერგიის ბიზნესს ახალი ხელმძღვანელი ჰყავს. არჩილ გაჩეჩილაძეს ავთო ნამიჩეიშვილი ანაცვლებს. ჩინეთში ავტომობილების ლიდერი მწარმოებელი ჯიანგზოუ ავტომობილ გრუპი წლის ბოლომდე საქართველოში წარმომადგენლობას გახსნის. ნესკრა ჰიდროსა და საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. ამ მემორანდუმს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა გიორგი ხობულიამ და ნესკრა ჰიდროს აღმასრულებელმა დირექტორმა სუანინგ კიმმა მოაწერეს ხელი. ბანკისის ხეობაში კი ჰესების მშენებლობაზე ადგილობრივებსა და ინვესტორს შორის შეთანხმება შედგა. ხეობაში ხოდორის 3-ისა და სამყიროსწყლის 2-ის ჰიდროელექტროსადგურს კომპანია Pirveli ააშენებს, რომელიც ჯამურად 40 მილიონ ამერიკულ დოლარზე მეტი ინვესტიციის განხორციელებას გეგმავს. ოპიკმა პეის ჯორჯიას ახალი ტერმინალის ასაშენებლად 50 მილიონი გამოუყო. BMG სიახლეებს გააგრძელებს. ეროვნული ბანკის ინფორმაციით კი 2018 წლის ბოლოს საქართველოში 67 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია და 1020 ვალუტის გადამცვლელი პუნქტი აღერიცხა. 2017 წლის შემდეგ მიკროსაფინანსოების რაოდენობა 8 ერთეულით, ხოლო ვალუტის გადამცვლელი პუნქტების რაოდენობა 106 ერთეულით არის შემცირებული. ხადურის უწყებამ Booking.com-ის მიერ კონკურენციის კანონმდებლობასთან შეუსაბამობა დაადგინა. საქართველოს კონკურენციის სააგენტოს მიერ სასტუმროების ონლაინ დაჯავშნის პლატფორმების ბაზრის მონიტორინგის შედეგებში აღნიშნულია, რომ Booking.com-ისა და სხვა ოპერატორების მიერ ქართული კანონმდებლობის მოთხოვნების დარღვევა დადგინდა. სააგენტო ჯერჯერობით ყველა სამართალდამორღვევის ვინაობას არ ასაჯაროებს, კონკრეტულად კი საუბარია სასტუმროებთან გაფორმებულ კონტრაქტებზე, რომლებიც ტურისტულ ობიექტებს ავალდებულებდა ყველაზე ხელმისაწვდომი შეთავაზებები მხოლოდ ონლაინ პლატფორმებზე განეთავსებინათ. სააგენტომ ჩათვალა, რომ კონკრეტული მხარის მიმართ ასეთი ვალდებულებების დაკისრება სასტუმროს ნომრების ბაზაზე კონკურენციას ზღუდავდა. ამჯერად კონკურენციის სააგენტომ დასკვნა მხოლოდ ფურცელზე დაწერა. BMG-ის კონკურენციის სააგენტოს პრესამსახურში კი უთხრეს, რომ ეს გადაწყვეტილება ნომრების დაჯავშნის ონლაინ პლატფორმებისათვის სანქციების დაწესებას არ ითვალისწინებს, რადგან მათ აღნიშნული დარღვევა უკვე გამოასწორეს. სამაგიეროდ საქართველოში ბანანის ექსპორტიორი კომპანიების მხრიდან დომინირებული მდგომარეობის ბოროტად გამოყენება არ დადასტურებულა. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ, დიახ, სრული სიმშვიდე გვაქვს ამ ნაწილში, წესრიგი და ჰარმონია მოკლედ ბანანის ბაზარზე. უტრირების მიღმა სრულიად სერიოზულად კონკურენციის სააგენტომ იმუშავა. 2017-18 წლების განმავლობაში იმპორტირებული და ექსპორტირებული ბანანის შესახებ მიწოდებული ინფორმაცია გაანალიზა, შეისწავლა და გაირკვა, რომ კავკასოს აგრო კომპანიის საჩივრის მოპასუხედ დასახელებულ ეკონომიკურ აგენტს, ამ შემთხვევაში Geofresh Groups საქართველოს ბანანის ბაზარზე დომინირებული მდგომარეობა არ უკავია. მოკლედ ბანანებთან დაკავშირებით ყველაფერი კარგად არის. სხვა დანარჩენი მიმართულებით კი გამოწვევები უხვად გვაქვს. კონკურენციის სააგენტო არაფერ შუაში. ამჯერად ყოველ შემთხვევაში გამოწვევებზე ეკონომიკის და ბიზნესში არსებულ სიახლეებზე ეკონომიკის მინისტრმა გიორგი ხობულიამ თავად ისაუბრა და საკმაოდ ვრცლადაც. მინისტრმა გუშინ ფორუმზე მსოფლიო 2019 ქვეყნის ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად სახელმწიფო კომპანიების ეფექტურობის ზრდა დაასახელა. გიორგი ხობულია ფაქტებს აღწერდა, როცა თქვა, რომ სახელმწიფო კომპანიების მნიშვნელოვანი ნაწილი ზარალიანია. მთავრობის ფისკალური რისკების ანალიზის მიხედვით კი მხოლოდ 2018 წელს 68 სახელმწიფო კომპანიამ ჯამში 562 მილიონი ლარის ზარალი განიცადა. ამ კომპანიების ზარალს, ანუ მათი არასწორად მართვის საფასურს პირველ რიგში ცენტრალური ბიუჯეტი, ანუ ჩვენი საქართველოს გადასახადის გადამხდელების და ბიზნესის წარმომადგენლები, ანუ ვინც გადასახადებს იხდიან, ისინი ფარავენ. პრივატიზების გეგმა
გეგმა კი წლებია ძალაშია, თუმცა ამავე გეგმას ფინალურ ეტაპზე სრულად შესრულების კვალიფიკაცია რომ მიეცეს, გეგმის მიხედვით ალბათ ერთი დიდი საოცრება უნდა მოხდეს. ერთად ამის მიზეზი ტემპებია, რომელიც ამ დრომდე ფიქსირდებოდა. ინტერესის ნაკლებობა და ამას თავისი მიზეზები აქვს, რა თქმა უნდა. ქობულიამ გუშინ ცხადა და ცალსახად თქვა ისიც, რასაც რიცხვებით ადასტურებენ, თუმცა რატომღაც პირდაპირ თქმას ხელისუფლება ხშირად ერიდება ხოლმე, რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში გვაქვს სატრანზიტო ტვირთების კლების ტენდენცია. მიზეზების დაასახელა მინისტრმა მთავარი სატრანზიტო პოტენციალი კასპიური ნავთობის ტრანზიტში მდგომარეობს, რომელიც ახალი რკინიგზის ნაცვლად მილსადენებში მიედინება. ასე ამბობს ის. ერთია აზერბაიჯანიდან თურქეთის მიმართულებით, მეორე ყაზახეთიდან რუსეთის მიმართულებით. ნავთობი გადავიდა მილსადენში და ამან რა თქმა უნდა იმოქმედა ჩვენზე. განვიცადეთ ზარალი იმისგანაც რომ ტვირთების მოცულობა დავარდა და გავხდით ამის მსხვერპლი ამბობს ქობულია და აღნიშნავს რომ შეიქმნა უფრო კონკურენტული სატრანზიტო დერეფნები, ვიდრე არის საქართველოს იგივე რუსეთის გავლით. მოკლედ ჩვენც რომ კონკურენციას უნდა შევეხიდოთ და შესაბამის გარემოება შექმნათ, ესეც ერთ-ერთი ხაზგასაცმელი ფაქტი იყო. ეკონომიკის სამინისტროს მონაცემებით 2015 წელს საქართველოს სატრანზიტო დერეფნაში ტრანსპორტის ყველა დარგის მეშვეობით 44 მილიონი ტონა ტვირთია გადაზიდული. 2018 წელს ეს მაჩვენებელი მხოლოდ 37 მილიონ ტონას შეადგენდა. რაც შეეხება მილსადენებით გადატანილი ტვირთების მოცულობას, 2018-ში ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის მილსადენში 255 მილიონი ბარელი ნავთობი გატარდა, ბაქოს სუფსას მილსადენით კი 28 მილიონი ბარელი გადაიზიდა. წლების განმავლობაში მილსადენებში გატარებული ნავთობის მოცულობა დაახლოებით უცვლელი რჩება. როცა რიცხვები ყველაფერს ამბობს, რთულია რომ მაგალითად ეკონომიკის მინისტრს გიორგი ქობულია შეეწინააღმდეგოს ვინმე და გეგმებზე მსჯელობის გაგრძელებაც არ იქნება ამ მხრივ უადგილო. მათ შორის გუშინვე დაანონსებული ქუთაისის აეროპორტის განვითარების პერსპექტივა, საზღვაო ფლოტის გაძლიერება და უცვლელი სახმელეთო ინფრასტრუქტურის საჭიროება. ასევე მანაკლი სპორტი, რომელიც ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი ეკონომიკური პოტენციალის მატარებელია. ის რომ მანაკლი სპორტი საქართველოს ეკონომიკური ზრდის ორ ძალიან მნიშვნელოვან გამოწვევას უპასუხებს, ეს გიორგი ქობულიას პირველად გუშინ არ უთქვამს. არც საჭიროებების ჩამონათვალი იყო უცხო, თუმცა ამ გეგმების შესრულების ვადები და განხორციელების ეტაპები კი ნამდვილად საინტერესოა. კონკრეტულად ვადა ითქვა, მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებთან თავისუფალი სავაჭრო ურთიერთობების მოლაპარაკების დასასრულებლად. გასახარია და ალბათ ყველაფერი გასაკეთებელი იმისთვისაც, რომ შესრულდეს ის, რაც ქობულიამ თქვა. მან კი თქვა, რომ წელს ან 2019 წელს შეერთებულ შტატებთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაზე მოლაპარაკებებს წარმატებით დავასრულებთო. ხელის მოწერა თუ არა მოლაპარაკების პრაქტიკულად დასრულებას მაინც მივაღწევთ, აღნიშნავს მინისტრი და ჩვენ იზღადაგვრჩენია, რომ წარმატებები უსურვოთ. მოკლედ შატდაუნის შტატებში დასრულებულია და მსოფლიო სავაჭრო ურთიერთობების შეთანხმებული თამაშის წესების შეცვლასთან ერთად დონალდ ტრამპი და მისი ადმინისტრაცია იმედია ჩვენთვისაც მოიცლიან. მართლა მსოფლიო როგორც ასეთი ძალიან მალე ბუკა პეტრიაშვილის დღევანდელ ბლოგში იქნება და საინტერესო ამბებს მივუხილავთ, ამასაც აუცილებლად უნდა დაელოდოთ. რაც შეეხება საქართველოს ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის თავისუფალი სავაჭრო რეჟიმის შესახებ მოლაპარაკებებს, რომელიც ჯერ კიდევ 2012 წელს დაიწყო და იზღადაგვრჩენია, რომ დღეს კონკრეტულ ვადასთან დაკავშირებით თვალი მივადენოთ პროცესების განვითარებას. ვადა 2019 წლის ბოლოა მოლაპარაკებების დასასრულებლად წარმატება შეგვიძლია უსურვოთ საქართველოს. თავად ამერიკის შეერთებული შტატების ვაჭრობის დეპარტამენტის მონაცემებით კი ქვეყანას თავისუფალი სავაჭრო შეთანხმება 20 სხვა ქვეყანასთან აქვს გაფორმებული, მათ შორის ეს არის მრავალმხრივი სავაჭრო შეთანხმებები კანადასთან და მექსიკასთან, ასევე ლათინური ამერიკის რამდენიმე ქვეყანასთან. სხვათა შორის გუშინ ქობულიამ განეცხადა, რომ საქართველოს სავაჭრო ხელშეკრულებებს გააღრმავებს ასევე დიდ ბრიტანეთთან, თურქეთთან, იაპონიასთან, ისრაელთან და სპარსეთის ყურის ქვეყნებთან. აქაც წარმატებები. კონფერენცია, რომელიც გუშინ ტექნოპარკში გაიხსნა, დღესაც უნდა გაგრძელდეს და საინტერესო ამბებს, რა თქმა უნდა, გაგიზიარებთ. კიდეც გუშინდელი მონაგარი ბიზნეს სიახლეებში დარწმუნებული რომ საქმის კურსში იხილეთ და არც ჩვენ მოგაკლებთ BMG, რა თქმა უნდა, აქაც გაახლებს მუდმივად ინფორმაციებს. იქამდე კი გუშინ განახლებული კორუფციის აღქმის საერთაშორისო ინდექსის შედეგები უნდა გაგაცნოთ საქმიანი დილის მაყურებელს. მოკლედ, განახლებული რეიტინგით 58 ქულით საქართველოს მსოფლიოში 51 ადგილს იკავებს. 2017 წელს საქართველოს 56 ქულა ჰქონდა და 46 ადგილზე იყო, ანუ პოზიცია 5 ადგილით არის გაუმჯობესებული. თუმცა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსთან დაკავშირებით აღნიშნულია, რომ უკუსვლა დემოკრატიის სფეროში, რაც მაღალი დონის კორუფციის საფრთხეს ზრდის და გულისხმობს, რომ ქვეყანა მომავალში დაკვირვებას საჭიროებს.
ქვეყნების კორუფციის დონის რეიტინგს არასამთავრობო ორგანიზაციამ საერთაშორისო გამჭვირვალობა ყოველწლიურად აქვეყნებს და ის კორუფციის აღქმის ინდექსს ეფუძნება, რომელიც მათ მიერ არის შემუშავებული. ინდექსში კორუფცია განმარტებულია როგორც საჯარო ძალაუფლების პირადი კეთილდღეობისათვის გამოყენება, კვლევის შედეგები კი მოსახლეობის და ექსპერტების გამოკითხვას ემყარება. კვლევა ჯამში 180 ქვეყანას მოიცავს და მაქსიმალური ქულა, რომელიც ინდექსიდან შეიძლება ნებისმიერმა ქვეყანამ მიიღოს, ეს არის 100 ქულა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ კორუფციისაგან სრულად უნდა იყოს თავისუფალი ქვეყანა. 100 ქულა არც ერთ ქვეყანას არ აქვს, თუმცა 88 ქულით პირველ ადგილზე დანიაა. რეიტინგის ბოლო ადგილს 10 ქულით სომალი იკავებს. არ გვინდა სომალისთან გაჯიბრება, მე მგონი არაფერში არც ამ ნაწილში და არც ეკონომიკის სხვა პარამეტრებში მოწინავე და განსაკუთრებით ტექნოლოგიური სიახლეებით მოწინავე ქვეყნებთან გაჯიბრება კი რატომაც არა, თავისუფლად შეგვიძლია ვცადოთ და შევასრულოთ კიდეც კონკრეტული გეგმები. სხვათა შორის იმითაც რაც გუშინ ფინანსთა მინისტრმა დაგვიანოს და ივანე მაჭავარიანის ინფორმაციით ქვეყანა საბაჟო დოკუმენტების ბლოკჩეინის სისტემაში რეგისტრაციის პროგრამას დაიწყებს. ეს უძრავ ქონებაზე საკუთრების რეგისტრაციის ბლოკჩეინში გადატანის შემდგომ საქართველოს მთავრობის მიერ საჯარო სერვისებში ბლოკჩეინის გამოყენების მეორე პრეცედენტი იქნება. ბლოკჩეინის სისტემაში საქართველოს ადგილწარმოშობის სერტიფიკატებს ატვირთავს და საკმაოდ დიდი მოცულობის ინფორმაციას ძალიან მარტივი საშუალებით მოუყრეს თავს. თუ ვინმეს ოდესმე ამ თემასთან პრაქტიკაში შეხება ქონია, კარგად იცის, რომ საქართველოსა და სხვა ქვეყნებშიც საბაჟო დოკუმენტის წარმოების სისტემა საკმაოდ ბიუროკრატიასთან არის დაკავშირებული და ამ დოკუმენტების ბლოკჩეინში გადატანით რესურსების მნიშვნელოვანი ეკონომიის გაკეთება იქნება შესაძლებელი. ბლოკჩეინის პირდაპირ ბიტკოინს დაუკავშირებთ, ოღონდ დარწმუნებული ვარ, პირველი ასოციაცია ეს გაუჩნდებოდა მაყურებელს. ბლოკჩეინის სულ სხვა და უმნიშვნელოვანი რესურსია, რომელიც ფაქტობრივად ახალ მონაცემთა ბაზას ქმნის და უზარმაზარ შესაძლებლობას იძლევა. კრიპტოვალუტას თავისი განვითარების ეტაპები აქვს და შემდეგი წლების კვალიფიციური პროგნოზისათვის თავს ვერ გამოვიდებ, თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ 2018 წელი ნამდვილად მძიმე ჰქონდა. გასული წელი რამდენიმე IT კომპანიისათვის საკმაოდ ზარალიანი აღმოჩნდა ჯამში. კომპანიებთან ერთად დიდი თანხები ამ ბიზნესების დამფუძნებლებმაც დაკარგეს. დღეს სწორედ იმ ბიზნესებზე მინდა მოგიყვეთ, რომლებმაც 2018 წელს ყველაზე მეტი იზარალეს, უფრო მეტ დეტალს ამ თხრობაში, რა თქმა უნდა, ანუკა ჯოხაძე შეგვიძლია, ანუკა დილა მშვიდობისა. როგორ იყო 2018 IT კომპანიებისათვის? დილა მშვიდობისა, ანა, პირველ რიგში მოგესალმები შენს და რა თქმა უნდა, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელსაც. ალბათ არც არავის გაუკვირდება, რომ რეიტინგში პირველ ადგილს სოციალური ქსელის Facebook-ის დამფუძნებელი მარკ ცუკერბერგი იკავებს. Facebook-ი 2018 წელს მრავალ სკანდალში გაეხვა, რის გამოც ცუკერბერგის ქონება დაახლოებით 18 მილიარდი ამერიკული დოლარით შემცირდა. ყოველთვის კარგად ცნობილი ზარას, მასიმო დუტის და ტანსაცმლის სხვა ბრენდების მფლობელი ინდიტექსის დამფუძნებლის ამანსიო ორტეგას ქონებაც მნიშვნელოვნად შემცირდა. ცუკერბერგის შემთხვევაში ანუკა ქონების შემცირების შესაძლო მიზეზი სოციალური ქსელის ირგვლივ აგორებული სკანდალებია. რამ განაპირობა ინდიტექსის დამფუძნებლის ქონების შემცირება? ნუ მარკ ცუკერბერგზე ბევრი იცის მაყურებელმა და ეს მუდმივად ხდებოდა ყურადღების ცენტრში. ანალიტიკოსები მთელი წლის განმავლობაში კომპანიის ინდიტექსის მიმართ ნეგატიურ პროგნოზებს აკეთებდნენ და შედეგად ინდიტექსის აქციები უფასურდებოდა. 1975 წელს შექმნილი კომპანიის დამფუძნებელმა ამანსიო ორტეგამ მთლიანობაში 16 მილიარდი ამერიკული დოლარი დაკარგა. ევროპასა და ჩინეთში ავტომობილების გაყიდვების შემცირებამ კი ასევე გავლენა იქონია ჯორჯ შეფლერისა და მის კომპანიაზე, Continental Ages-ზე. და რა მოცულობის ზარალზეა საუბარი შეფლერის შემთხვევაში? ანა კომპანიის აქციებზე ფასი 2018 წელს 46%-ით შემცირდა. ჯორჯ შეფლერმა კი ჯამში 14 მილიარდი ამერიკული დოლარი დაკარგა. არ გაუმართლა არც ინტერნეტ გიგანტ კომპანია Tencent-ის და მის დამფუძნებელ Ma Huandex. მისი ქონება 10 მილიარდ 100 მილიონი ამერიკული დოლარით შემცირდა. ხუთეულს კი კარლოს სლიმ ელუასრულებს, რომელიც სატელეკომუნიკაციო კომპანია ამერიკა მოვილის დამფუძნებელია. კარლოს სლიმემ 2018 წელს დაახლოებით 9 მილიარდი ამერიკული დოლარი დაკარგა. ათეულში ასევე მოხვდნენ ჟორჟ პაულო ლემანი, რომელიც ერთდროულად ლუდისა და საკვების მწარმოებელი კომპანიის Kraft Heinz-ის მეწილია. ბიზნესმენმა ზარალი ორივე კომპანიიდან მიიღო. პირველ შემთხვევაში დივიდენდები 50%-ით შემცირდა, ხოლო Kraft Heinz-ის მოგება 2018 წლის მესამე კვარტალში წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით 33%-ით შემცირდა. ლემანმა საერთოდ ჯამში 9 მილიარდი ამერიკული დოლარი დაკარგა. ბოლო ადგილებს კი ინაწილებენ კომპანია Thai Beverages დამფუძნებელი ჩაროენ სირივად ჰანაბ ჰაკდი, ფინანსური ჯგუფის Kingstonis დამფუძნებელი პალიენე ჩუ, ასევე საფოსტო კომპანია FC Holdings-ის მმართველი One-Way და Lens Technologies დამფუძნებელი ჩოუ ცუმფეი. მადლობა ანუკა მიმოხილვისათვის. შენ გიყვარს ხოლმე რეიტინგები და ყველაზე მიმზიდველი ქალაქების რეიტინგში ლიდერი ვინ არის, ხო არის?
უდიდესი. ანა, ჩემი არ იყო, შენ ძალიან გიყვარს რეიტინგები და ამ შემთხვევაში არ შეგეცილები ამ ინფორმაციის გაჟღერებაში, თუმცა როგორც ვიცი, ამ რეიტინგში წინა წლებთან შედარებით ცვლილებებიც არის. კი, რა თქმა უნდა და სწორედ ამიტომაც მოექცე ჩვენი ყურადღების ცენტრში დღეს დილიდან მელბურნის 7 წლიანი ლიდერობა ვენამ დაასრულა. Economics Intelligence Unit-ის მონაცემებში შევიდა ეს ცვლილება, რომელიც მსოფლიოში ყველაზე კომფორტული ქალაქების რეიტინგს ადგენს კომფორტული ცხოვრებისათვის. Bloomberg-ის ცნობით, ავსტრიის დედაქალაქი პირველია ამ 100 შესაძლო ქულიდან, ვინც 99.1 ქულა მიიღო ინდექსში და რამდენიმე კრიტერიუმით შეფასდა ის არის სტაბილურობა, ჯანდაცვა და გარემოში არსებული მდგომარეობა. მოკლედ, ავსტრალიის და კანადის ქალაქები ამ პირველ ათეულში 6 პოზიციას ინაწილებენ. ლიდერებს შორის წელსაც ვერ მოხდა ამერიკის შეერთებული შტატების ვერც ერთი ქალაქი. ისეთი ფინანსური ცენტრები, მაგალითად, როგორც არის ლონდონი, ნიუ-იორკი, ამ შემთხვევაში 42 და 57 პოზიციაზე აღმოჩნდა. რაც შეეხება კონკრეტულ რეიტინგს. Economist Intelligence Unit-ის რეიტინგში ქალაქების ზუსტი პოზიციები საზოგადოებრივი ტრანსპორტის, გადატვირთულობის, კრიმინალის მაღალი დონით არის გამოწვეული და ამ რეიტინგში მაგალითად ჰონკონგი იკავებს 35 პოზიციას, ადგილობრივ კონკურენტს სინგაპურს წელს მან აჯობა მთელი 2 პოზიციით. აზიის სხვა ქვეყნებიდან ოსაკა მაგალითად მესამე ადგილზეა, ტოკიო მე-7-ზე. ლიდერებს შორის კი, როგორც კვლევაში აღნიშნული, არიან ისეთი ქალაქები, სადაც თანმიმდევრული პოლიტიკის შედეგად ბევრი კრიტერიუმია გამოსწორებული, მათ შორის ამ ქალაქებში კრიმინალია შემცირებული და საზოგადოებრივ ტრანსპორტში განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა ამ თემას, მდგომარეობა გაუმჯობესდა. შეფასებებს თუ გადავხედავთ, კარგ შედეგებს აჩვენებენ არც ისე დიდი ზომის ქალაქები, სადაც მოსახლეობის სიმჭიდროვე შედარებით დაბალია. მაგალითად, ჰონოლული შტატების ქალაქებიდან პირველია და საერთო რეიტინგში ის ჯამში 23 ადგილს იკავებს. ბოლო ადგილზე კი ომისგან განადგურებული დამასკო ხდება. საცხოვრებლად ყველაზე მიმზიდველი ქალაქების ათეულს რომ ჩავხედოთ, როგორც გითხარით, პირველ ადგილს ვენა იკავებს, ავსტრიის დედაქალაქი, მეორე ადგილზე გადმოინაცვლა მელბურნმა, ავსტრალიიდან, მას მოყვება ოსაკა, შემდეგ არის უკვე კალგარი, სიდნეი, ვანკუვერი, ტორონტო, ტოკიო, კოპენჰაგენი, ადელაიდი და ასე შემდეგ. The Economist Intelligence Unit 30 სხვადასხვა კრიტერიუმის მიხედვით ჯამში 140 ქვეყანაში აფასებს მდგომარეობას და შესაბამის რეიტინგსაც ადგენს თითოეული ქალაქისათვის ქულის მისანჭებლად, როგორც გითხარით, სტაბილურობა, ჯანდაცვა, ინფრასტრუქტურა, განათლება და კარგი გარემო ფასდება. ქართულ ამბებსაც უნდა მივუბრუნდეთ და დავიწყოთ ბიზნეს სიახლეები. ბანკის ხეობაში ჰეზების მშენებლობაზე ადგილობრივებსა და ინვესტორებს შორის შეთანხმება შემდგარია. თბილისის მერიამ კი დედაქალაქში განსახორციელებელი 23 საგზაო ინფრასტრუქტურული პროექტის შესახებ პრეზენტაცია წარადგინა. გორის საბავშვო ბაღებში კვების რაციონის დღიური თანხა 2 ლარი და 70 თეთრის ფარგლებშია გაზრდილი. საქართველოს კაპიტალის კომუნალური და განახლებადი ენერგიის ბიზნეს ახალი ხელმძღვანელი ხავს, ამ თანამდებობას ავთონ ამიჩეიშვილი დაიკავებს. შეგახსენებთ, რომ მანამდე ჯგუფის ენერგობიზნესის აღმასრულებელი დირექტორი არჩილ გაჩეჩილაძე იყო, რომელიც წლის დასაწყისში საქართველოს ბანკის დირექტორად აირჩიეს. ავთონ ამიჩეიშვილი წლების განმავლობაში ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილის თანამდებობას იკავებდა და ის ამ ბანკს 2007 წელს შეუერთდა. ჯგუფი, როგორც ენერგეტიკული, ასევე წყალმომარაგების ბიზნესის აქციების განთავსებას ლონდონის საფონდო ბირჟაზე გეგმავს, პროცესი სავარაუდოდ 3-4 წელიწადში უნდა დასრულდეს. 2018 წელს მიკროსაფინანსო ორგანიზაციების და ვალუტის გადამცვლელი პუნქტების რაოდენობა შემცირებულია საქართველოს ეროვნული ბანკის განახლებული მონაცემებით. 2018 წლის ბოლოს ქვეყანაში 67 მიკროსაფინანსო ორგანიზაცია და 1020 ვალუტის გადამცვლელი პუნქტი იყო. 2017 წლის შემდეგ მიკროსაფინანსოების რიცხვი 8 ერთეულით და ვალუტის გადამცვლელი პუნქტების რაოდენობა 106 ერთეულით შემცირდა. მიკროსაფინანსო ორგანიზაციების რაოდენობა 2017 წლის ივნისიდან მცირდება და ჯამში 21 ერთეულით კლება ფიქსირდება, შემცირება ძირითადად რეგულაციების გამკაცრებას უკავშირდება. ვალუტის გადამცვლელი პუნქტების რაოდენობა მაქსიმუმს, ანუ 627-ს 2010 წელს აღწევდა. 2010-დან 2012 წლამდე კი კლების ტენდენცია იყო. 2013-დან 16 წლამდე გადამცვლელი პუნქტების რაოდენობა მატულობდა და მაქსიმუმს, ანუ 1206 მიაღწია 2016 წლის ივნისში.
ბანკისის ხეობაში ხესების მშენებლობაზე ადგილობრივებსა და ინვესტორს შორის შეთანხმება შედგა სამინისტროს ინფორმაციით შეხვედრაზე, რომელიც ინვესტორ კომპანიას ადგილობრივებსა და ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენლების მონაწილეობით გაიმართა. დეტალური განხილვა იყო პროექტის, ასევე ის სოციალური აქტივობები, რასაც ინვესტორი კომპანიის ბანკისის ხეობაში გეგმავს, სწორედ ამ შეხვედრაზე განიხილეს. ხეობაში ხადორის 3-სა და სამყურისწყალი 2-ის ჰიდროელექტროსადგურების კომპანია Pirveli აშენებს, რომელიც ჯამურად 40 მილიონი ამერიკული დოლარზე მეტი ინვესტიციის განხორციელების გეგმას წარადგენს. ორივე ჰესი ჯამში 160 მილიონი კილოვატი-საათი ელექტროენერგიის გამომუშავებას შეძლებს. ხადორის 3-ის მცირე ჰესი იქნება და მისი დადგმული სიმძლავრე 5.4 მეგავატია. სამყურისწყალი 2-ის დადგმული სიმძლავრე კი 27 მეგავატი იქნება. მათი გავლენა გარემოზე მინიმალურია. ბანკისის ხეობაში ხადორის 3-ის ჰესი 12 თვეში და სამყურისწყალი 2 კი 30 თვეში უნდა აშენდეს. ერთების საბეჟო მონიტორინგის თემაზე საქართველოს რუსეთის წარმომადგენელთა შეხვედრა შვეიცარიაში 8-9 თებერვალს გაიმართება. ამასთან დაკავშირებით ფინანსთა მინისტრმა გუშინ ისაუბრა ივანე მაჭავარიანმა და აღნიშნა, რომ სწორედ ამ შეხვედრაზე შესაბამის მხარეებთან ერთად შემუშავდება შემდგომი სტრატეგია. საქართველოს რუსეთს შორის ერთების საბეჟო მონიტორინგს 2011 წელს ხელმოწერილი შეთანხმება ითვალისწინებს. მონიტორინგი შვეიცარიულმა კომპანიამ SGS-მა უნდა განახორციელოს. ორი მულტიფუნქციური კომპლექსი კიკვიძის ბაღის რეაბილიტაცია, საგზაო ინფრასტრუქტურა ცენტრალურ უბნებში და გარე უბნებში, მოკლედ ჯამში 23 პროექტი თბილისის მერმა 2019 წელს დაგეგმილი ინფრასტრუქტურული სამუშაოების გეგმა გუშინ წარადგინა. კახაკალაძემ საკუთარ პრეზენტაციაში იმ პროექტებზე გაამახვილა, რომელიც წლის განმავლობაში დაიწყება. მოკლედ რას უნდა ვლოდოთ 2019-ში, თათია ჩაფიჩაძე მოუყარა თავი მერის გაზიარებულ გეგმებს. თბილისის მერია 2019 წელს გორგასლის ქუჩაზე მწვანე საფარის მოწყობას გეგმავს. 10 ჰექტარ ტერიტორიაზე მხოლოდ საფეხმავლო ბილიკები და გამწვანებული სივრცეები მოეწყობა. არსებული საავტომობილო გზის გადატანა კი მიწისქვეშ იგეგმება. პროექტის ღირებულება 100 მილიონია. მისი დასრულების თარიღად 2020 წელი სახელდება. წელს დაიწყება დიღმის ჭალების პროექტი, რომლის ფარგლებშიც ახალი საქალაქო პარკი მოეწყობა. პარკის მშენებლობას 2 წელი დასჭირდება, ბიუჯეტი კი 11 მილიონია. პარკი აღჭურვილი იქნება სპორტული მოედნებით, ამფითეატრით და კაფე-ბარებით. წელსვე დიდ დიღომსა და ვარკეთილში 2 მულტიფუნქციური ცენტრის მშენებლობა დაიწყება, სადაც სხვადასხვა სპორტ დარბაზები, საცურაო აუზები, მედიათეკა და კაფეები მოეწყობა. რამდენიმე ქუჩის რეაბილიტაციას გეგმავს 2019 წელს თბილისის მერია, რომელთა შორის ყველაზე ძვირად ღირებული 50 მილიონიანი ფიროსმანის ქუჩაა. შემოდგომაზე დასრულდება გუდიაშვილის ქუჩაც, რომელიც საფეხმავლო გზით ქაშუეთის ეკლესიას დაუკავშირდება. რეაბილიტირებულ ქუჩებს შორის მოხვდება ფურცელაძის, კანდელაკის, ვეკუას და ხიზანიშვილის ქუჩები. 13 მილიონი კი ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაციას მოხმარდება. გარდა ამისა, იგეგმება რამდენიმე ხიდის რეკონსტრუქცია და მშენებლობა, მათ შორის არის სარაჯიშვილის გამზირზე არსებული ხიდის რეაბილიტაციის დასრულება და უნივერსიტეტის ქუჩისა და წყნეთის გზატკეცილის დამაკავშირებელი ხიდის მშენებლობაც. წელსვე დასრულდება ვაშლიჯვრის გზაგამტარის მშენებლობაც, რომელზეც 2.7 მილიონი ლარია გამოყოფილი. თბილისის მერია უახლოეს მომავალში ლისის ტბის ასასვლელ ჩამოსასვლელი ახალი გზის მშენებლობას დაიწყებს, რომელიც წლის ბოლომდე უნდა დასრულდეს. პროექტის მიხედვით ერთმანეთს მაჭავარიანის ქუჩა და მარშალ გელოვანის გამზირი დაუკავშირდება. მისი ბიუჯეტი 18 მილიონი იქნება. ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი პროექტი, რომლის დაწყებასაც მერია წელს გეგმავს, კახეთის გზატკეცილის რეაბილიტაცია. საგზაო ინფრასტრუქტურისთვის 45 განათებისთვის, 7 გამწვანებისთვის კი თითქმის 8 მილიონამდე დაიხარჯება. ამავე პროექტის ფარგლებში იგეგმება ადამიანი და მზის მონუმენტის რეაბილიტაციაც, რომლისთვისაც დამატებით 3 მილიონია გამოყოფილი. მიმდებარე ტერიტორიაზე გამწვანებული ტერიტორიებისა და განათების გარდა ხელოვნური ტბის მოწყობაა დაგეგმილი. მერია თითქმის 10 მილიონს დახარჯავს მშრალი ხიდის, ზაარბრუკენის მოედნისა და დედაენის ბაღის რეაბილიტაციისთვის. თითქმის 5 მილიონი კი კიკვიძის ბაღის რეაბილიტაციას მოხმარდება. 7 მილიონი გათვალისწინებულია რამდენიმე მიწისქვეშა გადასასვლელის რეკონსტრუქციისთვისაც. სოფელი დიღმისა და მუხიანის აგარაკებზე მცხოვრებ მოსახლეობას კი მერია საკანალიზაციო ქსელის ეტაპობრივ მოწყობას და გზის დაგებას დაჰპირდა.
ეს თბილისის ინფრასტრუქტურული პროექტებია, რომლის გეგმაც გუშინ გახაკალაძემ წარგვიდგინა. მსოფლიოში ინფრასტრუქტურული პროექტების მასშტაბებს გადავხედავთ ცოტა მოგვიანებით, იქამდე კიდევ სიახლეები. 2 ათეული წლის შემდეგ დვირში ახალი საბავშვო ბაღი გაიხსნება. სამხრეთის კარიბჭის ინფორმაციით ამ ეტაპზე სოფელში ფუნდამენტის სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს. ბაღი სამი სოფლის დვირის, ქვაბისხევისა და ჩიტახევის მოსახლეობას მოემსახურება. უკვე წლებია მოსახლეობას ბავშვების დარება ქალაქის ბაღებში უწევდათ. წელს ისინი უკვე ახლად აშენებენ და თანამედროვე ბაღით ისარგებლებენ, ამბობს ბორჯომის მერის მოადგილე ბუბა ბერიძე. სამხრეთის კარიბჭესთან დვირის საბავშვო ბაღი 50 აღსაზრდელზე იქნება გათვლილი და მწითად ადგილობრივები დასაქმდებიან. ბაღის მშენებლობისათვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 79,497 ლარი გამოიყო. გორის საბავშვო ბაღებში კი კვების რაციონის დღიური თანხა 2 ლარამდე და 70 თეთრამდე გაიზარდა. ქართლის ინფორმაციით ამჟამად გორის მუნიციპალიტეტის საბავშვო ბაღებში ერთ ბავშვზე გამოყოფილი კვების დღიური თანხა შედარებით ნაკლებია. გასულ წელს ერთი აღსაზრდელის ყოველდღიური კვებისათვის გამოყოფილი თანხა იყო ლარი და 20. ბაღების სააგენტოს ინფორმაციით კი სკოლამდელი აღზრდის სააგენტოში ცვლილებები შეეღო საკვებ მენიუს და გრაფიკსაც. აღსაზრდელები ამჯერად კვების ნაცვლად უკვე სამჯერადი კვების ნაცვლად უკვე 4ჯერადი კვებით ისარგებლებენ. ყველა საბავშვო ბაღში ასევე ნატურალური ძის პროდუქტები იქნება. ცვლილებების გამო გორის მუნიციპალიტეტში არსებულ საბავშვო ბაღებში თანამშრომლების დამატებაც გახდა საჭირო. კერძოდ სკოლამდელ დაწესებულებებს მზარეულის თანაშემწეები და ჭურჭლის მრეცხავები დაემატება. ახლა ცოტა მედიაზე, ევროკავშირზე, მათ ურთიერთობაზე და რა თქმა უნდა მაყურებლისთვის მიწოდებულ ძალიან საინტერესო ინფორმაციებზე. ევროკავშირის ეგიდით გამართულ კონკურსში ჟურნალისტებისათვის გამარჯვებულები გუშინ გამოვლიდნენ. კონკურსს 7 წლის იუბილეზე საუკეთესო ნამუშევრების ავტორები ჯამში 7 ნომინაციაში გამოვლინდნენ და ფულადი პრიზები გადაეცათ. გამოვლინდნენ საუკეთესო სტატია, სიუჟეტი, ბლოგი, დოკუმენტური და სხვა სახის ნამუშევრები. მე მინდა გამარჯვება და წარმატება მიულოცო ყველა ჩემს კოლეგას და რა თქმა უნდა მადლობა ევროკავშირის ასეთი არაჩვეულებრივი შესაძლებლობისათვის, რომელიც მედიის წარმომადგენლებს ასეთ კონკურსებში მონაწილეობის და რა თქმა უნდა გამარჯვების შესაძლებლობას აძლევს. ერთად რომ მოუხაროთ თავი მაგალითად ყველა იმ მედია პროდუქტს, რომელიც აი ფინალში იყო გასული და დღეს ნომინირებული იყო აი ამ პრიზზე, დაინახავთ რომ ეთიკური, მაღალპროფესიული ჟურნალისტიკის ხარისხი ძალიან მაღლდება ქვეყანაში. აი ის მთლიანი სურათი, რომელიც აი ამ პრიზის განხილვისას ნახე, რა თქმა უნდა, საკმაოდ დამაიმედებლად მიჩვენება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრიზია ჩემთვის, მიუხედავად იმისა, რომ უკვე წლების განმავლობაში გაიცემო და მე წელს პირველად შევიტანე, რატომღაც მანამდე არ მიცდია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჯილდო ყველა ჟურნალისტისთვის, ევროკავშირს ამისთვის დიდი მადლობა. და ფილმზეც მინდა ორი სიტყვა ვთქვა. ფილმი არის პანკისის ხეობაზე, პანკისელ ადამიანებზე. ძალიან საინტერესო იყო იქ მუშაობა და ვისაც არ უნახავს ეს რეგიონი, შეუძლია ჩათვალოს, რომ არ უნახავს საქართველო. რომელია დღეს მსოფლიოს მასშტაბით აღიარებული მეგა პროექტები, რომლის ასაშენებლადაც არაერთი მილიარდი იხარჯება, რომელთა უკანაც ყველაზე გამორჩეული ინჟინერები დგანან და რომლებიც ფაქტობრივად ახალ სიტყვას ამბობენ საერთაშორისო ბაზარზე. სად რა შენდება და რაოდენობის ინვესტიცია იდება, როდის დასრულდება და რა ფუნქცია შეითავსებენ ეს მასშტაბური პროექტები. ამ ყველა კითხვაზე პასუხის მოძიებას მარიამ ადამია ცდილობდა ინტერნეტ რესურსებით მთელ მსოფლიოს გუშინ ერთნაირად ვერ შემოურბინა და მოდი მის მიერ მომზადებული ინფორმაციები ვნახოთ. 150 მილიარდი ამერიკული დოლარი. ეს ის თანხაა, რომელიც საერთაშორისო კოსმოსური სადგურის ასაშენებლად დაიხარჯა და რომელიც ყველაზე ძვირადღირებულ მეგაპროექტად არის აღიარებული. სადგურის მშენებლობა ოფიციალურად 2011 წელს დასრულდა, თუმცა ამჟამად ინჟინრები მის გაფართოვებაზე მუშაობენ, რომლის თანახმადაც სადგურს 4 ახალი მოდული დაემატება. საერთაშორისო კოსმოსური სადგური ეს არის უდიდესი ხელოვნური სხეული ორბიტაზე, რომელიც ხშირად შეუიარაღებელი თვალითაც ჩანს.
$52 მილიარდი დაიხარჯება დუბაის საერთაშორისო აეროპორტის ალ-მაქტუმის ასაშენებლად, რომლის დასრულების შემდეგაც ის მსოფლიოს მასშტაბით უმსხვილესი აეროპორტი გახდება და წელიწადში 160 მილიონ მგზავრს მოემსახურება. ამ ეტაპზე ორი ახალი ასაფრენ-დასაფრენი ბილიკი შენდება. საბოლოოდ კი რაოდენობა 5-მდე გაიზრდება და მათი გამოყენება ერთდროულად გახდება შესაძლებელი. მეგაპროექტებს შორის სახელდება ჩინეთის 3 გიგანტური არხის მშენებლობაც, რომლებიც წელიწადში 44.8 მილიარდ კუბურ მეტრ მტკნარ წყალს სამხრეთიდან ჩრდილოეთის მიმართულებით გადაადგილებს და 4 ჩინურ მდინარეს დააკავშირებს ერთმანეთთან. პროექტის ღირებულება $78 მილიარდი, თუმცა ვარაუდობენ, რომ მის დასამთავრებლად ინვესტორებს 48 წელი დასჭირდებათ. კიდევ ერთი გრანდიოზული პროექტი კალიფორნიის სწრაფმავალი სარკინიგზო ხაზია, რომელიც ლოს-ანჯელესსა და სან-ფრანცისკოს შორის იქნება გაჭიმული და 350 კმ/სთ-ის სიჩქარით გადაადგილების შედეგად გზავრების დროს 2 საათსა და 40 წუთამდე დაზოგავს. პროექტი მზად 2030 წლისთვის იქნება და გააერთიანებს 1300 კილომეტრსა და 24 სადგურს. მისი ღირებულება კი ჯამში $70 მილიარდი. რეიტინგში დუბაის კიდევ ერთი პროექტი, დუბაი ლენდიც დასახელდა, რომელიც 173 კვადრატულ მეტრზე იქნება გადაჭიმული და გააერთიანებს თემატურ პარკებს, სპორტულ მოედნებსა და მსოფლიოში ყველაზე დიდ სასტუმროს. პროექტის დასრულების თარიღად 2025 წელია ჩანიშნული, მისი ღირებულება კი $64 მილიარდი. სარკინიგზო ზოლის მშენებლობა ლონდონშიც მიმდინარეობს. პროექტი $23 მილიარდ არის შეფასებული და ჯამში 40 სადგურს გააერთიანებს. მას ინგლისის დედოფლის საპატივცემულოდ ელიზაბეთის ხაზი დაერქმევა და მიმდინარე წელს გაიხსნება. მეგაპროექტად აღიარეს პეკინის საერთაშორისო აეროპორტი დასინიც, რომელიც ჩინეთის დედაქალაქში რიგით მეორე აეროპორტი იქნება და 100 მილიონ მგზავრს მოემსახურება წლიურად. მის ასაშენებლად $13 მილიარდი გამოყოფილი და სავარაუდოდ მომდევნო წლის ბოლოს დასრულდება. და ბოლოს მეგაპროექტების რეიტინგი ჰონკონგის ხიდით სრულდება, რომელიც 50 კილომეტრზე იქნება გადაჭიმული და მსოფლიოში ყველაზე გრძელი ხიდი გახდება. მისი გახსნა მიმდინარე წელს არის ჩანიშნული, ასაშენებლად კი ჯამში $10 მილიარდ 6 მილიონი დაიხარჯა. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამის პროგნოზის გაცნობის დრო არის. გარემოს ეროვნული სააგენტო კი რა თქმა უნდა ტრადიციულად გვამორაგებს ყველაზე სანდო ინფორმაციებით ამ მიმართულებით. ამინდი საქართველოში მათი ცნობით სწორედ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანების მომატება, დასავლეთ საქართველოში უნალექოდ ჩაივლის დღე, აღმოსავლეთში კი ზოგან შესაძლოა იყოს მცირე ნალექი და ნისლი. დასავლეთში ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ძლიერი ქარიც. სოხუმში 18 გრადუსი იქნება, ბათუმში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 20 გრადუსია მოსალოდნელი, ხობულეთსა და ანაკლიაში 19 გრადუსი დაფიქსირდება, 18 გრადუსია ქუთაისში ნავარაუდები, ზუგდიდში 20 გრადუსი იქნება, ოზურგეთში ჰაერი 21 გრადუსამდე გათბება, ონში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა 14 გრადუსია მოსალოდნელი, გორში მხოლოდ 12 გრადუსი იქნება, ცხინვალში კი 11 გრადუსი. მარნეულში უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და 9 გრადუსი დაფიქსირდება, რუსთავში 11 გრადუსი იქნება, ახალციხეში 9 და ბორჯომში 10. ბაკურიანში 6 გრადუსამდე გათბება მხოლოდ ჰაერი, ახალქალაქში კი 5 გრადუსია ნავარაუდები. სტეფანწმინდაში უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და მხოლოდ 2 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. დედაქალაქს რაც შეეხება, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ ჩაივლის თბილისშიც დღე, სამხრეთ-აღმოსავლეთის ქარი იქროლებს და სიჩქარესაც გეტყვით 8-13 მეტრი წამში იქნება ჰაერის სიჩქარე, ჰაერის ტემპერატურა კი მაქსიმუმ 10 გრადუსს მიაღწევს. მოკლედ, ასეთი ამინდი გველოდება დღეს 30 იანვარს, რომელიც აუცილებლად საქმიანია და რა თქმა უნდა, საქმიან დილასთან ერთად იწყება. საინტერესო სტუმრებით და სპიკერებით, რომელთა ჩამონათვალსაც სულ რამდენიმე წამში ჩვენი ვიდეო ანონსიდან შევიტყობთ, რეკლამის შემდეგ კი პირველ სტუმარს უმასპინძლებთ.
30 იანვარს დილას საქმიანად იწყებენ. მინი ლონგურაშვილი და გია აგირბა. მარიამ ადამია და საბა კიკნაძე. გვესტუმრება ნათია ბიძინაშვილი და ლევან სულგულაძე. ოთხშაბათის ტრადიციით ალექსი პეტრიაშვილი გვერდება. დილა საქმიანია ტელეპირველზე. დილისთვის ზედმეტად მადის აღზრდელი და მაინც საქმიანი თემით ბრუნდებით ეთერში. ქართული ეროვნული საჭმელები და ნაჭერული ალბათ ხაჭაპური ალბათ პირველია, რომელიც უცხოელ სტუმრებს ყველაზე ხშირად უნდა შევთავაზოთ და რომელთაც თავსაც ვიწონებთ ხოლმე, არა და სულ ცოტა ხნის წინ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მატარებელი ხაჭაპური, რომ ერთდროულად რამდენიმე ათეული სახეობის არსებობს, იშვიათად თუ ვინმე მიცის. ამბები იმაზე, როგორი წარმატებულია ქართული რესტორნების საზღვარგარეთ, სადაც ხაჭაპური სავიზიტო ბარათია, ჩვენც ბევრი მოგვიყოლია და საერთაშორისო მედიის გამოხმაურებაც არ დაკლებია ამ ტრადიციულ კერძს. ამერიკაში ყველის ნავად წოდებული აჭარული ხაჭაპური ცომით თუ ცომგამოცლილი ჩვენებურებისათვის არჩევანის და გემოვნების თემაა. თუმცა ყველაფერს თავისი ისტორია აქვს და ცომგამოცლილი აჭარული შექმნის ამბავს ნინი ლონგურაშვილი და უკვე ბრენდული აჭარულის შემქმნელთან ერთად მოგვიყვება დილა მშვიდობის და მესამების შესტუმარს. დილა მშვიდობის ანა, გია აგირბა. იგივე აჭარული ხაჭაპურების მამა, ყოველ შემთხვევაში ასე ეძახიან მას და შეიძლება რომ ასეც არის ითქვას და ახლა უკვე გია ჩვენთან ერთად და სწორედ მისგან გავიგებთ გიას აჭარულის როგორც მომგებიანი ბიზნესის ისტორიას, თუმცა სანამ ბატონ გიასთან კითხვით გადავალ, მაყურებელს ვეტყვი რომ ქვეყნები და ქალაქები, რომელი ქვეყნები და ქალაქები აქვს დაპყრობილი მის აჭარულს, ისინი არის მადრიდი, ხარკოვი, კიევი, სადაც მისი ორი ქსელი არის, მოსკოვი და გიას აჭარული ოკეანის გადალახვასაც კი გეგმავს და შეთავაზება ამერიკიდანაც კი აქვს. მოკლედ, ხაჭაპურს შევხვდებით ყველგან და საუბრობს ყველა, აი როგორ მოიცვა სრულად მსოფლიო ყველიანმა ცომმა. სწორედ ამაზე სასაუბროთ გია აგირბასთან გადავალ კითხვებით. მოგესალმებით ბატონო გია და მადლობა პირველ რიგში. გადაცემაში სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ. რეალურად 1987 წლიდან გვაქვს აი ამ ცომგამოცლილი აჭარული ხაჭაპურის დაგემოვნების საშუალება. თქვენი ამ სფეროში მოღვაწეობა რეალურად შეგვიძლია დავთვალოთ უკვე რომ 30 წელზე მეცაც კი ითვლის. კონკრეტული ბიძგები გვაქვს. 54 ალბათ ბავშვობიდანაც ხაჭაპურს. დაახლოებით 7 წლიდან. რა შეიცვალა აი ამ პერიოდში ამ სფეროში ბატონო გია და რა შემატეთ ამ დროის განმავლობაში თქვენს ასეთ უნიკალურ რეცეპტს, რომელიც მსოფლიოს იპყრობს რეალურად? შემატე ისო, ესე იგი გამოვიგონდა ცომგამოცლილი აჭარული ხაჭაპური. ხაჭაპური ყველა თითქმის ყველა ერთნაირად რაცხვება ფორმის, ნავის ფორმით. ოდმა შევიდა გარკვეული შტეხები, გამოვაცალეთ ცომი, ანუ შეგნიდან დავარქვი აჩიშენი ესე თქვა და ბელგიის ესე ეძახოდა, მაშინ ლაგუნაში მუშაობდი ბათუმში. ხა და ვინც კი მოდიოდა ყველა აჩიშენი მეთქი ხელები მქონდა დამწვას ესე მოგეკითხათ რა. სომის გამოცლისგან? ხო, შეიძლება დავიწყო ჩანგლის გამოცლა და და მომღამევეთყია. და ამან ძალიან გაეთქვა სახელი ყველგან. აი სადაც კი მიხვითები ყველგან ცომგამოცლილი გააქვთ. დაჟე ისეთი მომდიოდა ამბები რომ მაგინებდნენ ხალხი. ანუ ცხოველები ვინ გამოიგონდა ცომგამოცლილი და დავიღალთ ამის კეთებაში და რა. საკრააცებს საბოდა ხოლმე. და საიდან გაგიჩნდათ ეს იდეა რომ ცომი ანუ რა საიდან დაიბადა? ესე იგი აღიხსნა ხოლმე ძამძიმია საკმაოდ ცომი რო შეჭამ. ხო და დავიწყებდი და გამოცდა ცომისო სუყია ყოფილიყო ძალიან ჩემთვის, ამიტომ თელზე ხაჭაპური შეყოლი არ უნდა მაჭერა, მანტო ხაჭაპური ხო დილაში მათქეს საღამოს ხაჭაპური ეხა ამდენი ცომი ჩამას. თქო და გავსრულებოდი. ბატონო გია თქვენ ის მითიც გესოდინებათ რატომ აქვს ეს ფორმა აჭარულ ხაჭაპურს? ეს არის ნავის ფორმა. მეუღლეები თავიანთ ესე იგი ქალბატონები თავიანთ მეუღლეებს უმზადებდნენ ამ კერძს, როდესაც ვაში მიდიოდნენ სათევზაოდ, მეთევზეების კერძი. ანუ ესე იგი ლაზეთი, აფხაზეთი, აჭარული შავი ზღვისპირეთი, ეს არის შავი ზღვისპირეთის კერძი ვიტყვიან. ანუ კაირის ფერებს ეძახიან თურქეთში და ესე ეძახიან. ესე იგი მიცეს ნავის ფორმა მეუღლეებმა, რომ მეუღლეებს გახარებოდათ თავიანთ და მზის მაგდა დავუმატა შვაში კვერცხი, ანუ მზის სიმბოლოდ. რომ ზიანი დაუყენოს შვაში. გასაგებია. პერიგია, ჩვენმა წამყვანმაც ახსენა, რომ ძალიან ბევრი რეცეპტი არსებობს ხაჭაპურის და იგივე ყველა კუთხეს თავისი ხაჭაპური აქვს. თქვენ ყველაზე მეტად მესმის აჭარული ხაჭაპური პირველ ადგილზე თქვენთვის რომელ რეცეპტს გამოარჩევდით აჭარული ხაჭაპურის შემდეგ? შემდეგ თუ აჭარული ხაჭაპურის რეცეპტს?
აჭარულ ხაჭაპურს ბევრი რეცეპტი არსებობს. ბევრი არა, აჭარულ ფერმა იგივეა რეცეპტი ერთ-ერთი არის, სადაც მე გავაკეთე, ცომი გამოვაცალე, ჩემი რეცეპტი, ანუ დანარჩენი ხა ფორმა ერთია, შიგ თავსიც სხვადასხვანაირი არსებობს. მე გამომიგონე კიდე აჭარული ლობიუთი, როცა მარხვა იყო თბილისში ჩამოვედი ბათუმიდან, ვერ ავიცოდი ხა ბათუმაკაც მარხვა რა იყო. როგორ მუშაობს აჭარული ლობიანი? ძალიან კარგად. მარხვაში განსაკუთრებით ძალიან კარგად მუშაობს. 2003 წელს ჩამოვედი თბილისში, მე რა ვიცოდი ხა ბათუმაკი ჩამოსხმა იყო მარხვა, მაშინ ხო და ანუ თითქმის ერთი კვირა სულ ესე ბიჭები მუშაობდნენ, რა გავაკეთე მეთქი და ერთი დამაგებელი ქალი იყო, შუა რა თქმა ლობიოს საკეთებენ და მოდი ლობიოთ მოსინჯო როგორ იქნებოდა და გავაკეთე ლობიოთი და შეთავაზე აი ჩემს კლიენტებს ვინც იყო და ყველას მოწონა ძალიან დაიწყეს ვაიმე ლობიანი შიგ დაუმატე კიდე 3 წელი წიწაკის წილი ანუ კაცებს მაგივრებ და ანუ ძალიან მაგარად ხალხის გულიც მოვიდა აჭარულ ხაჭაპურს და არა მარტო აჭარულზე ყველა ხაჭაპურზე ძალიან მსოფლიო მედიის ცენტრში არის მოხვედრილი და ან პირველი ადგილი აქვს ხან ასეულშია ცომეულის ასეულში არის მოხვედრილი და ასე შემდეგ რა არის აი და რო შეხედო ცომი და ყველი არის ხო ახლა განსაკუთრებული ისეთი არაფერი რაღაცა უბრალოდ ძალიან გვიყვარს და რა ის მომაჯადოვებელი ხო რა აქვს რაც მსოფლიოს ძალიან გამიელია ანუ ეკოლოგიურად სუფთა ყველი ცომი კარაქი და კვეცხე სხვა არაფერი არის ზოგადად ცხობა შეშაზე რასაც ვიზუალურად ესე ხედავს მომხმარებელი რომ მის თვალწინ ცხობა ის შეშის ღუმელში აი და თან მადის აღზრდა გამოიყო ხო მივხვდით რა ხო და სადაც კი მიდივარ ახლა უცხოეთში, დაუშვათ კიევში, ხარკოვში, ოდესაში, მადრიდში, უკვე გავაცანი მე თვითონ ხალხს, ესეთია, ნუ ან დაჟე დაემპატიჟებია ბერჯერ უფასოდ დაცო, ოღონდ გაცინჯე და მე ნახავ ერთგან. მე სხვას უძახის აი პატიჟებს ხალხს და ანუ ერთმანეთში პრობლემდება ეს. და გაიც ერთმანეთში რა და ერთმანეთს ოგდებიან კლიენტები რა, ეს უკეთესია, ეს უფრო გამრიელია და ბედნიგი ძალიან დიდი ხნის გამოცდილება გაქვთ ამ სფეროში და ამ ბიზნესში. თქვენგან გავიგებთ ყველაზე კარგად ალბათ, როგორ შეგვიძლია რომ ხაჭაპური ვაქციოთ მოგების, მიღების საშუალებად. ანუ შესაძლებელია რომ ეს გლობალურად ამ სახაჭაპურების ქსელი ისევე მივიღოთ, მაგალითად როგორიც არის პირობითად მაკდონალდსი. ანუ როგორ შეიძლება რომ მოგების ეს საშუალება ზუსტად აი მაგას ვაპირებ ქართულ ბისტროს ვიწყებ მოსკოვიდან, მოსკოვში გაიხსნა ერთ-ერთი სახაჭაპური კიკა ქვია ქართული სახელი და აქედან იწყება ანუ ეს ქართული ბისტროს კეთება. ანუ იქნება ძალიან ბევრი პატარა ხაჭაპურები, ანუ 20-30 სახეობა, შიგთავსების სხვადასხვა შიგთავსები იქნება და მომხმარებელი მოვა, ანუ 5 წუთში მაქსიმუმ ექნება მზად. მხოლოდ ხაჭაპურის დაგემოვნების საშუალება გვექნება? ანუ ხაჭაპურის ფორმა ექნება აჭარული, ოღონდ შიგთავსი სხვადასხვა ექნება. და როდიდან ეს იდეის დონეზე არის? ეს დაწყებულია უკვე, პირველი გაიხსნა მოსკოვში. ესე იგი არის ჩვენი ეკლესია, ჩვენი აბანეს კოშკი, ბაშა გუზინსკაია, ესეთი უბანია, ტიშინსკაია პლოშად. ხო და ანუ პირველი ნაბიჯები გავაკეთეთ უკვე. ბედნიგი ბოლო კითხვას დაკისვამთ, ზოგადად ქართული გასტრონომია თუ ასრულებს იმ როლს ეკონომიკაში, მაგალითად როგორსაც ასრულებს პირობითად იტალია. რა თქმა უნდა კი. კი, ასრულებს. როგორი არის აი მონაცემები თქვენი აი ამ სფეროში მოღვაწეობა? ესე იგი გასტრონომია, ანუ ვერ მივხვდი გაცვალებით ხო? ანუ ეს ჩვენი ქართული გასტრონომია ზოგადად კერძები, ანუ იგივე იტალიაში როგორც არის ეკონომიკისთვის და მიმზიდველი ტურისტები ჩადიან თუნდაც იმიტომ რომ იტალიური პიცა დააგემოვნო. ჩვენთან თუ არის აი ეკონომიკის აჭარაში ესე იგი ესეთი არის ლეგენდები რომ თუ აჭარაში ჩახვედი აჭარული ხაჭაპური არ გიჭამ ესე გაჭარში არ ყოფილიყარო ესე იზახიან ტურისტები. ანუ ყველა პირველად ხაჭაპურს ჭამ ჯერ. ხაჭაპური, ხინკალი და შემდგომ არა მარტო ტურისტები ჩვენც რო ჩავდივართ თბილისიდან პირველი რასაც მადლობა ბატონეგია სტუმრობისთვის საქმიანი დილაში წარმატებებს გისურვებთ მადლობა გიაგირბა იყო შეფმზარეული სტუმრობდა საქმიანი დილას მადლობა მას კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის და იქამდე კი დღე კულტურული მემკვიდრეობის დაგემოვნებით რომ დაიწყოთ ალბათ საუკეთესო გადაწყვეტილებაც კი იქნება არ მგონია რომ Pirvelis შენობაში მოახერხო იმით რომ აქედან გაქცევაზე კიდევ ნახოთ როგორი იქნება მე დაფარებები გუნდის სხვა წევრებისგან მადლობა სტუმრობისათვის ბატონ გიას რა თქმა უნდა სხვათა შორის ქართული ხასიათის კიდევ ძალიან საინტერესო დამახასიათებელ და საამაყო მიმართულებაზე უნდა ვისაუბროთ ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ ნაციონალური ბალეტის უხეშვრები მთელი მსოფლიოს მასშტაბით არის ცნობილი მათგან კი პროგრამის განახლებას ქართული და უცხოელი მაყურებელი
მუდმივად შეჩვეულია და სიახლეებს მუდმივად ველოდებით. რა სამომავლო გეგმები აქვთ ქართული ცეკვის ვირტუოზებს? ამასთან დაკავშირებით ანუკა ჭოხაძემ ძალიან საინტერესო სიუჟეტი მოგვიმზადა და რეპეტიციებთან ერთად მოახერხა და სულ რამდენიმე დღის წინ გამართულ კონცერტსაც დაესწრო. ნახევარ საუკუნეზე მეტია ქართული ნაციონალური ბალეტის სუხიშვილები ქვეყნის ერთგვარი სავიზიტო ბარათია. ზუსტად ამდენივე ხანია ანსამბლის მოცეკვავეები ყოველ კონცერტს მაღალი პასუხისმგებლობის გრძნობით ეკიდებიან. საერთო მიზნისთვის ერთიანდებიან და იციან, რომ ყოველი ცეკვა პროფესიონალურ დონეზე უნდა შესრულდეს. ამჯერად კონცერტისთვის ანსამბლის სხვადასხვა თაობები ემზადებიან. ამ სამზადისში კი ყველა ჩართულია. დიდები პატარებს ეხმარებიან, ესეც ერთგვარი ტრადიციაა. კონცერტის დაწყებამდე სულ რამდენიმე წუთი რჩება. კულისებში მოცეკვავეები უკვე ემზადებიან, თუმცა ყველაფერი მხოლოდ სუხიშვილების შეძახილის შემდეგ იწყება, რომელიც ანსამბლისთვის წინა საკონცერტო რიტუალია. იშლება ფარდა, ირთვება განათება და იწყება ცეკვაც. 1945 წლიდან დღემდე ანსამბლმა მრავალი თაობა აღზარდა. ახალი პროექტები და ექსპერიმენტები ტრადიციულ ცეკვებში როგორც ქართველ, ისე უცხოელ მაყურებელს ყველაზე მეტად მოსწონს. ამ ექსპერიმენტში ანსამბლის ყველაზე პატარა თაობაც ჩაერთო. მომავალი წელი კი სუხიშვილებისთვის ამ მიმართულებით განსაკუთრებით დატვირთული იქნება. ქართული ცეკვის მიმართ დაინტერესება ბოლო წლებში უფრო და უფრო გაიზარდა. თუ ჩვენ სტუდიაში და ჩვენ სასწავლებლებში იყო, არ ვიცი, მე მახსოვს კასტინგზე 40-50 ახალგაზრდა მოდიოდა. დღეს ეს 3000-4000 ადამიანია. მომავალ წელს ჩვენ მუშაობთ ახალ პროექტზე, რომელიც ჯერ კიდევ დამუშავების პროცესშია. ეს არის პროექტი, რომელსაც ქვია ცეკვა ქართული ტრანსფორმაცია და იმედი მაქვს, რომ გაზაფხულზე უკვე დამთავრებული სახით ჩვენ ამ პროგრამას გამოვიტანთ უკვე თბილისის მაყურებლისთვისაც. ქართული ცეკვის უმნიშვნელოვანესი დეტალი ნაციონალური სამოსია. სუხიშვილების სასცენო კოსტიუმებში სოლიკო ვირსალაძის ხელწერა დღემდე იგრძნობა. ანსამბლმა 2018 წელი სოლიკო ვირსალაძის 100 წლის იუბილეისადმი მიძღვნილი კონცერტი შეაჯამა, სადაც მაყურებლისთვის სუხიშვილების კლასიკური პროგრამა გაცოცხლდა. ეს ის პროგრამა, რომელიც არის ერთ-ერთი საუკეთესო პროგრამა ჩვენ რეპერტუარში, არის უნიკალური იმით, რომ ანსამბლის დაარსების დღიდან, რაც კი ცეკვები დადგმულა ნინო რამიშვილისა და ილიკო სუხიშვილის მიერ, ისინი სულ ჩვენ პროგრამაში არის, ჩვენ რეპერტუარში ეს პროგრამა არის, მაგრამ კონკრეტულად თბილისში დიდი ხანი არ იყო წარმოდგენილი. ბატონი სოლიკო ვირსალაძე ქმნიდა წლების მანძილზე ჩვენი ანსამბლისთვის, ჩვენი პროგრამისთვის უნიკალურ ქართულ საცეკვაო კოსტუმს და თამათ შემიძლია ვთქვა, რომ ის ადამიანი იყო, რომელიც ფაქტობრივად ავტორია ქართული საცეკვაო კოსტუმის. სოლიკო ვირსალაძის საქმეს ახლა თავად ნინო სუხიშვილი აგრძელებს, რომელმაც სწორედ მისგან ისწავლა ამ საქმის სპეციფიკა და ილიკოს შექმნილ ცეკვებს უკვე თვითონ თავისი ხედვით მოსავს. ყველა ილიკოს ახალ დადგმულ კომპოზიციაზე ცეკვას ვმოსავ მე თვითონ და ეს კიდან გამომდინარეა რა კუთხის ცეკვა, რა სტილის ცეკვა, როგორი მოძრაობებით არის დადგმული და იქიდან გამომდინარე იქნება კოსტუმი, რასაკვირველია ქართული კოსტუმი უნდა იყოს და ცეკვას უნდა მიესადაგებოდეს, იმ კუთხეს ხასიათს უნდა იმეორებდეს, მაგრამ რასაკვირველია უნდა იყოს საცეკვაოდ გაკეთებული, უნდა იყოს მორგებული ცეკვისთვის, უნდა იყოს თეატრალიზებული. 2019 წელი სულ ახლახანს დაიწყო, თუმცა მოცეკვავეები უკვე ემზადებიან გასტროლებისთვის. რეპეტიციები ანსამბლის დარბაზში ყოველდღე აქტიურად მიმდინარეობს. სხვადასხვა პროგრამები მზადდება, რომლებსაც უცხოელი მაყურებელი ყოველწლიურად ელოდება. განვითარება და სიახლეებისკენ მუდმივი სწრაფა სუხიშვილებისთვის უცხო ნამდვილად არ არის. უკრაინა, კორეა, იტალია, ჰოლანდია, გერმანია ქვეყნების ჩამონათვალი ვრცელია. როგორც ანსამბლის დირექტორი გვიყვება მოთხოვნა იმდენად მაღალი ანსამბლის როგორც კლასიკურ, ისე ახალ პროგრამებზე, რომ სუხიშვილებს 2019 წელი და 2020 წლის ნახევარი უკვე მთლიანად გაწერილი აქვთ.
ჯერ კიდევ მამუკა ბახტაძის ფინანსთა მინისტრობისას დაანონსებული დღის ავტომატური დაბრუნება მეწარმეებისათვის 15 თებერვალს დაიწყება. წინამორბედის გაცხადებული ინიციატივა გუშინ ახალი თარიღით მოქმედმა ფინანსთა მინისტრმა ვანო მაჭავარიანმა დაადასტურა. მინისტრს მიაჩნია, რომ ალბათობა რისკებისა მეწარმეებმა თანხები მიიღონ მინიმალურია და რისკების შეფასების შემდეგ ვანო მაჭავარიანი თქვის, რომ 15 თებერვლიდან მოთხოვნილი თანხების 90% მეწარმეებს 24 საათში დაუბრუნდებათ. ბანანის ბიზნესის და ბაზრის შესწავლაზე უარი თქვეს, მაგრამ კონკურენციის სააგენტომ სასტუმროებსა და სასტუმროების დაჯავშნის ონლაინ პლატფორმებს შორის დადებულ ხელშეკრულებებში საუკეთესო ფასის გარანტია კანონმდებლობის საწინააღმდეგო ქმედებად შეაფასეს. სიახლეებით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში. მთავრობა თბილისსა და ბათუმში ახალი აეროპორტების მშენებლობას განიხილავს. ეკონომიკის მინისტრმა გიორგი ქობულიამ ისაუბრა ამასთან დაკავშირებით. ის ამბობს, რომ იგეგმება აჭარაში აეროპორტის განვითარება და შესაძლოა ეს ბათუმის გარდა სხვა ლოკაციაზეც მოხდეს. მინისტრმა ისიც თქვა, რომ ახალი აეროპორტის მშენებლობაზე მსჯელობა თბილისის შემთხვევაშიც იქნება. იგეგმება აჭარაში აეროპორტების განვითარება, იქნება ეს ბათუმი და სხვა ლოკაცია ჯერჯერობით განაცხადებული არ არის რამოდენიმე იდეა და არის რა თქმა უნდა თბილისზე ლაპარაკი და თბილისის არეალზე. მაგრამ ეს იქნება კონკრეტულად თბილისის აეროპორტი თუ იქნება სხვა ლოკაცია, ამაზე მსჯელობა მიმდინარეობს. გუშინვე გიორგი ქობულიამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ მთავრობა საქართველოს ფოსტის პრივატიზაცია გადაწყვეტილი აქვს, თუმცა იკუთება თუ არა ამ კომპანიის მიმართ ინტერესი, მინისტრს არ დაუკონკრეტებია. რაც შეეხება საქართველოს რკინიგზას მთავრობის პოზიცია, სახელმწიფო კომპანიის ამ შემთხვევაში ამ სახელმწიფო კომპანიის მიმართ უცვლელი რჩება. ამ ეტაპზე მოძრავი შემადგენლობისათვის მხოლოდ კერძო ოპერატორების დაშვება განიხილება და კომპანიის წილის გასხვისებასთან დაკავშირებით საუბარი არ არის. Postis privatizācija მიმდინარეობს ეს პროექტი, დღესდღეობით ჩვენ მოსადების ფაზაში, ჩვენ ვაპირებთ რკინიგზაზე კერძო ოპერატორების დაშვებას. ეს არის აგრეთვე იმ რკინიგზის რესტრუქტურიზაციის და მოდერნიზაციის პროექტის ფარგლებში, რომელიც აგრეთვე იგეგმება და დღეს იქნება ზუსტად ამის განხილვა ევროკავშირთან ერთად და ამ პროექტში ევროკავშირი არა მარტო გვეხმარება, არამედ რკინიგზის რესტრუქტურიზაცია და მოდერნიზაცია მართლის სისტემების არის ჩვენსა და ევროკავშირის შორის ასოცირების შეთანხმების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენ ამას გავაკეთებთ. პრივატიზაციასთან დაკავშირებით ჯერჯერობით გეგმები არ არის, მაგრამ ისედაც ვიმეორებ, რომ არის გეგმები კერძო ოპერატორების დაშვებასთან დაკავშირებით რკინიგზაზე. მაგალითად, თუ კერძო კომპანიას ყავს ხავისი ვაგონების პარკი, მასში ექნება საშუალება და კიდევაც თუ ყავს ლოკომოტივი, რაც დღეს არ არის შესაძლებელი, მაგრამ იქნება შესაძლებელი, თუ ყავს ლოკომოტივი ვაგონების პარკი, ჩვენ მათ მივცემთ საშუალებას, რომ დაშვება კონდეს ჩვენ რკინიგზაზე, ანუ გადაზიდონ ტვირთები. რკინიგზაზე კერძო ოპერატორების დაშვების საკითხთან დაკავშირებით რკინიგზის ახალმა გენერალურმა დირექტორმა დავით ფერაძემ გუშინ პირველი კომენტარი გააკეთა. ის ამბობს, რომ კერძო ოპერატორების დაშვებით რკინიგზის ტვირთბრუნვა გაიზრდება. ფერაძე აღნიშნავს, რომ მოლაპარაკებები უკვე დაწყებულია და ინტერესი არა მხოლოდ ქართული, არამედ უცხოური კომპანიების მხრიდანაც არსებობს. ჩვენ ნაკლები ინვესტიციები დაგვჭირდება მოძრავ შემადგენლობაში, ანუ საუბარი მაქვს სავაგონო პარკზე. კერძო კომპანია შემოვა თავისი პარკით, სავაგონო პარკით, გადაიტანს ტვირთს ჩვენი დახმარებით, ჩვენი რესურსებით, გადაიხდის დაშვების თანხას რკინიგზაზე და ამით გაიზრდება ჩვენი ტვირთბრუნვა შესაბამისად. ჩვენ ძალიან ბევრი კომპანია დაინტერესებული, ახლაც მოძრაობს სხვადასხვა კომპანიების მოძრავი შემადგენლობა ჩვენს გზაზე და ნებისმიერი კომპანია, ნებისმიერი ტვირთმობელი სათავარ დღეა მივიღოთ, გავესაუბროთ და არაერთი კომპანიასთან შეხვედრები მიმდინარეობს დღესდღეობით. ტესტირების რეჟიმი დასრულებულია და 15 თებერვლიდან ბიზნესი დღგ ზედმეტობას ავტომატურ რეჟიმში დაიბრუნებს. ივანე მაჭავარიანი ამბობს, რომ იმის გამო, რომ წინა წლებში დღგ-ს დაბრუნება რთულად ხდებოდა, ბიზნესიც საკმაოდ დაფრთხალი იყო, რადგან დღგ-ს უკან დაბრუნების შემთხვევაში მას აუცილებლად შემოწმება მოჰყვებოდა. ფინანსთა მინისტრი აღნიშნავს იმასაც, რომ 2018 წელს დღგ ზედმეტობის სახით 521 მილიონი ლარი დაუბრუნდა ბიზნესს, თუმცა ეს შედეგი დაიდო, მაშინ როცა ჯერ კიდევ ეგრეთ წოდებული ახალი რეჟიმი მოქმედებდა პროცესი იანვრის ოპერაციების შედეგად, ვისაც წარმოექმნება პრობლემა დღგ-ს ზედმეტობასთან დაკავშირებით, უკვე 15 თებერვლიდან თანხას 24 საათში დაიბრუნებს.
ამ ეტაპზე უმუშევრობის კომპენსაციის საჭიროებას არ ხედავ, ესეც ფინანსთა მინისტრის განცხადება, რომელიც მან გუშინ გააკეთა, ვანო მაჭავარიანის თქმით, სრული მზაობა, რომ პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარის მოსაზრებებს გაეცნონ და კონსულტაციებიც გაიარონ, თუმცა იმ ინფორმაციის საფუძველზე, რაც მას აქვს, უმუშევრობის კომპენსაციის საჭიროებას ვერ ხედავს. ჩინეთში ჩაუხუს იმპორტისა და ექსპორტის ინდუსტრიულ პარკში ახალი საგამოფენო სივრცე გაიხსნა, სადაც ქართველი მეწარმეები პროდუქციას უფასოდ მიიღებენ. საპარტნიორო ფონდის ცნობით, ჩაუხუს იმპორტისა და ექსპორტის ინდუსტრიული პარკის მიზანით ჩინეთში იმპორტირებული პროდუქციის პლატფორმის თავისუფალი ეკონომიკური ზონის შექმნა, რომელიც იმპორტიორებს სპეციალური ტარიფებით და ლიბერალური საგადასახადო რეჟიმით სარგებლობის შესაძლებლობას მისცემს. საქართველოს ეროვნული ბანკი ბანკების მიერ მსესხებელთა შესახებ ინფორმაციის დაცულობის გამკაცრებას აანონსებს. ბანკი მომხმარებელთა უფლებების დაცვის წესში ცვლილებებზე მუშაობს. ბანკების ინტერესებშიც არის, რომ მსესხებელს კომპანიას ჰქონდეს დაცულობის შეგრძნება და კარგი კომპანიები, კარგი პროექტებით ბანკში სესხლის ასახებად მივიდნენ, ამბობს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი არჩილ მესტვირიშვილი. გუშინ მან ეს განცხადება ეკონომიკურ ფორუმზე გააკეთა. არაპროფილურ ბიზნესში ბანკების ჩართულობაზე საუბრისას კი ყურადღება გაამახვილა იმაზე, რომ ფინანსურ ინსტიტუტებში გამიჯვნის პროცესი მიმდინარეობს. ანაკლიის სპორტის მშენებლობის ფინანსური ხელშეკრულების წარდგენის ვადა გაუხანგრძლივდა. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი აღნიშნავს, რომ ანაკლიის განვითარების კონსორციუმი მოლაპარაკებებს კვლავ აწარმოებს ინვესტორებთან და ფინანსური უზრუნველყოფის ხელშეკრულების წარდგენის სავარაუდოზე მეტი დრო დასჭირდება. მაიაც ქიტიშვილმა გუშინ თქვა, რომ ანაკლიის სპორტი მთავრობისათვის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, რის გამოც მთავრობა ცდილობს ინვესტორებთან ერთად სპორტის პროექტი წარმატებული გახდეს. გუშინ ამ განცხადების შემდეგ მალევე თავად ანაკლიის კონსორციუმის დირექტორმა ლევან ახვლედიანმა გაავრცელა განცხადება, რომელიც აღნიშნავს, რომ მოლაპარაკებები ინვესტორებთან აქტიურად მიმდინარეობს და კონკრეტულ ვადებში იქნება შესაბამისად შერჩეული კონკრეტული კომპანია. ამ ეტაპზე ჩვენ ისეთ ალბათ რომ გადავავადეთ კიდევ ერთხელ დავეხმარეთ ინვესტორს რომ გადავავადეთ ის ვადა რომელიც იყო გათვალისწინებული საფინანსური ხელშეკრულებების უზრუნველყოფისთვის. ამდენად ჩვენ ახლა ერთობლივად მუშაობთ იმაზე რომ სპორტის მშენებლობისთვის საჭირო დაფინანსების მოძიებაში მათ შორის დავეხმაროთ ინვესტორს და ბუნებრივია ის ვალდებულება რომელიც სახელმწიფოს გააჩნია ინფრასტრუქტურის მიყვალის ნაწილში ჩვენი მხრიდან შესრულებული იქნება. აწევადება რა საჭირო რატომ გახდა საჭირო ინვესტორმა წარმოადგინა შესაბამისი ხელშეკრულება ფინანსური ამ ეტაპზე ინვესტორს აქვს ჯერ კიდევ მოლაპარაკებები დაფინანსებლებთან, ჩვენ საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებთან, საერთაშორისო პარტნიორებთან, რათა მოხდეს საფინანსო შეთანხმებების ხელმოწერა, გარკვეული პირობების შეთანხმებაც მათ შორის, ანუ ამას დასჭირდა იმაზე მეტი დრო, ვიდრე იყო თავდაპირველად განსაზღვრული, თუმცა როგორც აღნიშნეთ, პირველ რიგში თავდაპირველად ეს არის სახელმწიფოს ინტერესი, ამ პორტის განვითარება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ პორტის განვითარება და ჩვენი არსებული პორტების განვითარებაც არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ჩვენი პოტენციალი სრულად ავითვისოთ და აქედან გამომდინარე ჩვენ ერთად სახელმწიფო და ინვესტორი ერთად მუშაობთ იმისთვის, რომ ეს პროექტი წარმატებით დაგახორციელდეს. ნესკრაჰესის ინვესტორი კომპანიის კორეის წყლის რესურსების კორპორაციის აღმასრულებელი დირექტორის ჰაქსულის ვიზიტის ფარგლებში ნესკრა ჰიდროსა და საქართველოს ეკონომიკისა და განვითარების სამინისტროს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმს ეკონომიკისა და განვითარების მინისტრმა გიორგი ქობულიანმა და ნესკრა ჰიდროს აღმასრულებელმა დირექტორმა ხელი მოაწერეს, ვიდრე ამ თემაზე და ნესკრა ჰიდროზე დავით ჯავღონეს მორიგ სიუჟეტს წარგიდგენთ. კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ, რომ ნესკრა ჰიდრო კორეის წყლის რესურსების კორპორაცია ქიოთერისა და საპარტნიორო ფონდის თანამშრომლობის შედეგად 2015 წელს არის შექმნილი. მის მიზანს კი მესტის მუნიციპალიტეტში მდინარეების ნესკრასა და ნაკრას ხეობაში მაღალკაშხლიანი ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა წარმოადგენს. ნესკრას ჰიდროელექტროსადგური, რომლის დადგმული სიმძლავრე 280 მეგავატია, საქართველოს ყოველწლიურად 1.200.000 გიგავატ-საათი ელექტროენერგიის გამომუშავებას უზრუნველყოფს. გამომუშავებული ელექტროენერგია კი მთლიანად ადგილობრივ ბაზარს მოხმარდება.
რაც შეეხება ამ დროისათვის განვითარებულ პროცესებს, სწორედ ამ სადგურთან დაკავშირებით, ჭუბერში ნესკრაჰესის მშენებლობის მოსამზადებელი სამუშაოები გრძელდება, მდინარის ნაპირების გამაგრება, ახალი ხიდები და გზების აღდგენა. ეს არის 2019 წლის მთავარი გეგმები. ადგილზე რამდენიმე მძიმე ტექნიკა და ჯგუფი მუშაობს, ინფრასტრუქტურულ სამუშაოებზე კი დაკვირვებისათვის დავით ჯალღონია იყო წარგზავნილი და შედეგს ახლა სიუჟეტით წარმოგვიდგენს. კაცრი, თოვლიანი ზამთარი და შესაბამისად მკაცრი სამუშაო გრაფიკი. ასეთი სურათია ჭუბერის ხეობაში ყველგან, სადაც მძიმე ტექნიკის ხმა ისმის. გზებსა და მდინარის ნაპირებზე სამუშაოები, რომელსაც ქართული სამშენებლო კონსორციუმი ახორციელებს, ერთდროულად რამდენიმე ლოკაციას მოიცავს. ეს მოსამზადებელი ეტაპია იმისთვის, რომ წლის ბოლომდე ნესკრაჰესის მშენებლობისთვის შერჩეულ კომპანიას ძირითადი სამუშაოების დასაწყებად გზები მზადყოფნაში დახვდეს. იმ მიზნისთვის, რომ ძირითადი კონტრაქტორისთვის მომზადებული გარემო დახვდეს ძირითადი სამუშაოების დასაწყებად, ჩვენ გადავწყვიტეთ დავიქირავოთ პარალელურად კონტრაქტორი, რომელიც შეასრულებს იმ მოსამზადებელ სამუშაოებს, რაც აუცილებელია ძირითადი სამუშაოების დასაწყებად. მოსამზადებელი სამუშაოების დასრულება პირველ რიგში საშუალებას მისცემს კონტრაქტორს სწრაფი ტემპით დაიწყოს ძირითადი სამუშაოები. ეს უზრუნველყოფს როგორც ჰესის ტერიტორიამდე მისვლას, ასევე საცხოვრებელი ბანაკების და სხვა ინფრასტრუქტურის მოწყობას უმოკლეს ვადაში. ჰესის მშენებლობისთვის მომზადების ერთი ეტაპი მდინარე ნესკრაზე ნაპირსამაგრის სამუშაოებია, რომლის ნაწილი გასულ წელს დასრულდა, ნაწილი კი მიმდინარეობს. გარდა ამისა, ნესკრა ჰიდროს დაკვეთით მდინარეზე დროებითი ხიდი შენდება, რითაც ადგილობრივი მოსახლეობა და პროექტზე დასაქმებულები იქამდე ისარგებლებენ, ვიდრე ახალი მძიმე ტვირთების გადასაზიდად შესაბამისი ხიდები აიგება. 2019 წლის ბოლომდე დაგეგმილია 11 ხიდის მშენებლობა. ხიდები არის 24 მეტრიანი, 33 მეტრიანი და რიგ შემთხვევაში 40 მეტრზე მეტი სიგრძის ხიდები, 100 ტონა მზიდუნარიანობის ხიდები დაპროექტებულია საერთაშორისო სტანდარტით და მათი პირველი ეტაპის 2 ხიდის სახელმწიფო ნებართვები უკვე მიღებულია და დაწყებულია სამშენებლო სამუშაოები. პროექტის ინვესტორები განმარტავენ, რომ მიმდინარე სამუშაოები ადგილობრივი მოსახლეობის ჩართულობით და მათი თანხმობით მიმდინარეობს, რაც ქართული და კორეული მხარეების 2019 და მომდევნო წლების გეგმების განხორციელებისთვის საიმედო საფუძველს ქმნის. კორეის წყლის რესურსების კორპორაცია K-Water-ი სახელმწიფო კომპანიაა, შესაბამისად ნესკრაჰესის პროექტი ორ სახელმწიფოს შორის, კორეის რესპუბლიკასა და საქართველოს შორის თანამშრომლობის შედეგია. სრულიად ვაცნობიერებთ იმ მაღალ პასუხისმგებლობას, რომელიც თან ახლავს ნესკრაჰესის პროექტის განხორციელებას, რამე თუ ის საქართველოს ენერგოუსაფრთხოების განმტკიცების მიზნით დაპროექტდა. ეს კი რასაკვირველია დადებით ზეგავლენას იქონიებს ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაზეც. პროექტის განხორციელების ყველა ეტაპზე ჩვენ საქართველოს მთავრობამ მხარს გვიჭერდა და მოხარული ვარ მომავალშიც გავაგრძელოთ ეს ნაყოფიერი თანამშრომლობა. საერთო ჯამში ნესკრაჰესის პროექტის ფარგლებში 45 კილომეტრის სიგრძის გზის მშენებლობა რეაბილიტაცია იგეგმება. საპენსიო რეფორმა, რომელიც 2019 წლის 1 იანვრიდან ძალაში შევიდა, ბევრი კომპანიისათვის სერიოზული გამოწვევა აღმოჩნდა. გულთბოლად გეტყვით, რომ BMG-ს Facebook გვერდის ინბოქსში კითხვების მრავალფეროვნება ამ მიმართულებით თავს აგვაწყენს. ეს არ არის მხოლოდ ერთი კომპანიის ან ერთი ინდუსტრიის პრობლემური თემა. სააგენტოს ხელმძღვანელთან გვექნება ცოტა მოგვიანებით საუბარი და ვიდრე ლევან სურგულაძე შემოგვიერთდება ტურიზმის ინდუსტრიის წუხილებზე და პრობლემებზე საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით სტუმართან ერთად უნდა ვისაუბროთ. სხვათა შორის სექტორის მიერ საჯაროდ და ამ დრომდე გაჟღერებულ შენიშვნებს ეთანხმება ეკონომიკის მინისტრი გიორგი ქობულია და სავარაუდოდ საკითხის განხილვა ფინანსთა სამინისტროსთან კოორდინაციაში გაგრძელდება. უფრო კონკრეტულად რა პრობლემებზეა საუბარი ამ ინდუსტრიის მხრიდან მარიამ ადამიანს სტუმართან ერთად გაშლის თემას მარიამ დილამშვიდობის. ანა, უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ, დაგროვებით საპენსიო სისტემაზე და ტურიზმის ინდუსტრიის წუხილებზე ხმამაღლა CBC ჯორჯიას დამფუძნებელმა საბა იგნაძემ BMG-სთან ისაუბრა და აღნიშნა, რომ ტურიზმის სექტორს ადმინისტრირებასთან დაკავშირებით გარკვეული პრობლემები ექმნება. ის თქმით, ბევრი სულელური დეტალია გაწერილი, რისი შესრულებაც დიდ დროსა და ძალისხმევას მოითხოვს. საკითხი დარგის წარმომადგენლებმა ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრის დროსაც დააყენეს და აღმოჩნდა, რომ გიორგი ქობული არსებულ საკითხებში სექტორს ეთანხმება. საბა იკნაძის თქმით, გარდა იმისა, რომ ბევრი სისულელე წერია, ეს არის ასევე საბჭოთა ეჭვიანი სოციალისტური სისტემა. უფრო კონკრეტულად რა პრობლემებს უქმნის უშუალოდ ტურიზმის სექტორს საპენსიო რეფორმა და როგორ აფასებენ სიახლეს, თემაზე სასაუბროდ სწორედ განცხადების ავტორს CBC ჯორჯიას დამფუძნებელ
ხელმძღვანელს საბა კიკნაძეს უმასპინძლებ დილომშვიდობის მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ ბატონო საბა. დავიწყოთ მთავარი საკითხით, რა პრობლემას უქმნის ტურიზმის სექტორს საპენსიო რეფორმა? მარიამ, სანამ საკითხზე გადავიდეთ, ბოდიშის მოხდით, ვიტყოდი კი CBC-ის დამფუძნებელი ვარ, მაგრამ CBC-ის როგორც კომპანიას არანაირი კავშირი არ აქვს ტურიზმთან. ეხლა წარმოვადგენ Georgian Hospitality Group-ს, მასში შემავალ კომპანიებს, რომელიც ტურიზმს ეხება ბოდიშში ხდება. რაც შეეხება, ასე ვთქვათ, განსაზღვრებას ისულელეს, მე ალბათ ეს ვქი, ალბათ ამას დავარბილები და ვიტყოდი, მოუხეშავი არასწორი გაუთვლელი რა. რაც საბოლოო ჯამში შეიძლება რაღაც არასწორ შედეგზე მივიყვანოს და გადავიდეთ თვითონ საგანზე თუ გადავალთ, ვიტყოდი რომ ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას საპატიო კეთილშობილი მიზეზით გადადგმული, გაუთვლელი ისე ვიტყოდი და შეიძლება ხაზგასმით უცხოეთ ჩემი აზრია. არასწორი ნაბიჯი, რომელიც საბოლოო ჯამში მოკლე ვადაში შეიძლება არა, მაგრამ საშუალო ვადაში და გრძელ ვადაში მიგვიყვანს არასწორ შედეგებამდე. მოდით აგესნით გამოვხატავთ ჩემას უფრო გაშლილად. რას გულისხმობ ამაში? პირველ რიგში ამ ქვეყანას თავი მოსწონდა იმით, რომ ჩვენ მქონდა მომსახურების ერთი პანჯარა. ერთ ადგილას ვიხდით ყველა გადასახადს. უცებ აღმოჩნდა, რომ ორი ადგილი გვაქვს, სადაც უნდა გადავიხადოთ ფული ერთი ბიუჯეტში და შემდეგ მეორე ახალ შექმნილ ორგანიზაციაში. რაც თავისთავად არ არის კარგი და როდესმე და ძალიან მალე ეს რეიტინგებში უკან დაგვწევს და პრაქტიკაში ამოგვაგდებს ასე ვთქვათ ამ განსაკუთრებული მდგომარეობიდან თუ ადგილიდან მსოფლიოში როგორც ბიზნესის მარტივად წარმოების ქვეყნების რიგში. მეორე რატომ გახდა ეს საჭირო ცალკე თემა, მაგრამ სწორედ ეგ არის ერთ-ერთი მიზეზი, როდესაც ორი ადგილი გაგვით და ორ ადგილას ვიხდით, რატომ არ შეიყვანა პროექტის ავტორებმა, რატომ არ შეიყვანეს ეს გადასახადი ისე ასე ვთქვათ საშემოსავლო ნაწილში, როდესაც საშემოსავლო გადასახადს ვიხდით და გაეხადათ ეს საშემოსავლო გადასახადი 25% თუ 26-ად რაც გაეხარდებოდათ და იმიტომ რომ ვითომ არაფერი არ შეცვლილა, შეიცვალა რეალურად ბიზნეს დააწვა ზედმეტი გადასახადი. ეს ბიზნეს რაც დააწვა ბიზნეს შეიძლება ითქვას, რომ ეს ბიზნესი საკმაოდ, ასე ვთქვათ, პრივილეგირებულ პირობებში იყო, რომ ქვეყანაში შედარებით ნაკლები გადასახადებია, ვიდრე, მაგრამ ვის ვამადლით? ჩვენ თვითონ არ გადავწყვიტეთ, რომ ეს ესე ყოფილიყო. თავისთავად კეთილშობილი იდეაა, რომ საპენსიო ფონდი არსებობდეს. რომ მოდესმე ადამიანებს პენსია, მაგრამ ჩვენ გვინახავს გამართლებული, ადმინისტრირებული და სწორად გაკეთებული მენეჯმენტი, რომელიმე ესეთი პროექტის არ გვინახავს. ესე იგი, დობას უნდა ავეწყოთ, მზადავართ ავეწყოთ დობაზე, მაგრამ რა საჭიროა ადმინისტრირების გართულება. დღეს გაცილებით წარმოვიდგინეთ, რომ საშუალოდ ყოველ კომპანიას 20-25%-ით მაინც გაურთულდება, გაუძვირდება და დროში და ფასში, საბოლოო ჯამში ფასზე არ არის ლაპარაკი, მაგრამ დროში გაუძვირდება და ფასში და საბოლოო ხარჯშიც გაუძვირდება, თუნდაც ადმინისტრირება. ბუღალტერიამ უნდა იზრუნოს არა მარტო იმაზე, რომ ცალკე ანგარიშგება აკეთოს ამ მიმართულებით, არამედ მისი მუდმივი და თუნდაც ერთი დღით დაქირავებული ადამიანების აღრიცხვაც უნდა გააკეთოს, იანგარიშოს მათი 2%, ჩვენი 2% და ეს ყველაფერი გადარიცხოს ახალ ანგარიშზე სადღაც ნაწილობრივ. ანუ ადმინისტრირება ცალკე საკითხია, რაც მიმაჩნია, რომ ართულებს. იტყვი, საბოლოო ჯამში იცით რა, მე ხლა ტურიზმის ინდუსტრიიდან გამოვალ. ჩემის აზრით, ეს არცად სტატისტიკაში არ წერია, ამ ინდუსტრიის ეს ინდუსტრია იყოფა სამ ნაწილად, ასე ვთქვათ, სისუფთა ტრანსპარენტი და გამჭვირვალობის თვალსაზრისით. ერთი 100%-ით გადამხდელები ადამიანები, რომლებიც უკვე წლების მანძილზე და 10 წლების მანძილზე პატიოსნად იხდიდნენ გადასახადს, მისდევენ კანონის, ასე ვთქვათ, ყველა ფსკარს, სადღაც ნაცრისფერი კომპანიები, რომლებიც ესედაც იქცევიან და ისედაც იქცევიან, როდესაც საჭიროა, არა მარტო ოპერირებაზე, არამედ სასტუმრო თუ სხვა ბიზნესში, რესტორანი თუ სხვა და მთლიანად შავი, ათითის უმეტესად შავი. ჩემის აზრით, ადმინისტრირების გართულება, გარდა იმისა, რომ ეს რეალურ ფულზეა ლაპარაკი საშუალოდ 5-4%-ით სერვისის ბიზნესში, ეს კიდე მაღალი, იმიტომ მთლიანად ხელფასი იყო ძალიან დიდი ნაწილი. გაიზრდება ეს გადასახადი, გარდა ამისა, ადამიანებს გაუჩნდებათ სურვილი არიდონ თავის შრომას, არიდონ თავის ზედმეტ ადმინისტრირებას, უწყვალებას, იცით რა იქ იმაში გადავიხადე სადგომში 7 ლარი, ახლა ამ 7 ლარის გატარება არ ხერხდება, იმიტომ რომ რომ თიფი მივეცი ვიღაცას და გადავა ეს ბიზნესი დიდი ნაწილი, რომელიც ნაცრისფერში იყო, გაშავდება
და ალბათ არის იმედია თეთრ ტრანსპარენტულ ნაწილში ტრადიციულად 15-20 კომპანიას ამის სურვილი არ გაუჩნდება და იძულებული იქნება კანონმორჩილად გააკეთოს როგორც ეს ყველაფერი როგორც აქამდე აკეთებდა და ესეც უნდა მოხდეს ეს არის ნორმალური მოქალაქისა და მეწარმის რეაქცია მის ქვეყანაში მიმდინარე სიტუაცია მეგულისმ წესიერი ადამიანების მაგრამ რატო ვაძლევთ საშუალებას რომ ნაცრისფერ ზონაში გადავიდეს ან ნაცრისფერიდან შავში გადავიდეს ძალიან დიდი ქეში ტრიალებს არაკონკურენტული გარემოს გაზრდას ხელს უწყობთ ამით როგორ გონიათ ახლა თქვენ როგორ გონიათ მილიონობით ვიზიტორი რომელიც საქართველოში ჩამოდის თლიანად თეთრად მომუშავე ასე ვთქვათ კომპანიების ხელში ასე პირველი არა ჩვენ ერთმანეთს კარგად ვიცნობ და ამისი 5-10%-ის არ არის ასე ვთქვათ თქვენი არგუმენტები უთხარით მინისტრ გიორგი ქობულიასაც და როგორც თქვენ აღნიშნეთ ის ამ არგუმენტებში გეთანხმებათ როგორია მოლოდინი ამდენი არ ვილაპარაკე ლაპარაკი იყო იმაზე რომ ადმინისტრება ძალიან ართულებს ეხლა ბატონ გიორგისთან მოკლე არა შეხვედრა იყო მაგრამ ამ საკითხზე არც ბევრი გისაუბრია მაგრამ ის რომ ძალიან რთულდება ტურიზმის სექტორში და ჰოსპიტალიტი ინდუსტრიის სექტორში ამ საქმის წარმოება მისთვის გასაღები იყო და ყოველთვის გასაღები იქნება მოიდგინეთ რომ საქართველოში დაშვებულია აი ესე რატომ საბჭოთა კავშირის ძველი ეჭვიანი აი თქვენ სიტყვასეთ ეჭვიანი მიდგომა რომ ეს 15 ლარზე მეტს თუ შეჭართ დღის განმავლობაში და თქვენ ახლა ჩემი ერთ-ერთი კომპანიის გიდი დავუშვათ არა ის 15 ლარზე მეტი 7.2 ლარი უნდა დაგიდეგროთ როგორც თქვენ შემოსავალი და გადავიხადოთ იქიდან 2% თქვენ წესით 2% მე როგორც დამქირავებია როგორ გონია ხო თქვენ გადაიხდით ამას იმიტომ რომ ნამდვილად ჩემი ხარჯია რომ თქვენ იმ დღეს შეერი არ იყოთ სიტყვაზე ვამბობ კახეთში ხო იმდენად აბსურდამდე მიდის ეს ყველაფერი იმდენი სამუშაოა და იმდენი ურთიერთშეთანხმებები და მოლაპარაკებებია რომ კომპანიებს რომლებსაც მაინც ნაცრისფერ ზონაში არიან შავში საერთოდ არ გაუჩნდება სრული ხელი ამას მოკიდა ერთი დღით რომ მოვიდეს მუშა ჩვენ ვართ იძულებული და ფანჯრის შეღებისას იძულებულები ვართ რომ გავაფორმოთ ავიყვანოთ აღრიცხვაზე ეს მუშა და ამის ანუ ადმინისტრირება ამის მთლიანად გადმოგვაბარეს კერძო სექტორს აბსოლუტურად უსამართლო თუნდაც იცით რა მე რაღაც მიხვედრები შეიძლება მქონდეს როგორც მეწარმეს მაგრამ რა არის ასაკობრივი ცენზის გამო პირველი 3 თვე აუცილებელი და მე არა ეს ხო არ არის სტარტაპული დახმარება მომავალი კერძო სახელმწიფო ბიზნესისთვის რომელსაც საპენსიო ფონდი თავისთავად მოდელი რომ ესეთები არსებობს მსოფლიოს ქვეყნებში ყველამ კარგად ვიცით მაგრამ ეს მსოფლიოს ქვეყნები არიან გამორჩეულები თავიანთი მდიდარი ორგანიზებული და კულტურული წარსულით და იქ არის არაფერში ეჭვი არ პარება. ბატონსა, ვისარგებლებ შემთხვევით თავისებად კითხავს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელს, რომელიც ჯერჯერობით არ არის დანიშნული, როგორი უნდა იყოს კერძო სექტორის შეფასებით ახალი ტურიზმის ეროვნული адმინისტრაციის ხელმძღვანელი და რა ფუნქციებს უნდა ითავსებდეს? ნუ ახლა მე დიდი პატივია ჩემთვის თელი კერძო სექტორის ახალით ვილაპარაკო, მოხუბრობით ასე ვერ ვილაპარაკეთ როგორც ასეთი, მაგრამ პირველად ჩემის აზრით ესეთი ამ ადამიანს უნდა ქონდეს პირველი ნამდვილად პროფესიონალური გამოცდილება. არ შეიძლება გამოცდილი ადამიანი. არ შეიძლება ადამიანი, რომელსაც არ უმუშავია ამ სფეროში, არ ესმის მისი, ასე ვთქვათ, ალგორითმი, ადამიანს, რომელსაც საერთოდ არ უმუშავია ადმინისტრირების თვალსაზრისით გნებავთ კერძო სექტორში და სამთავრობოში, კიდევ უკეთესი შეიძლება გარკვეულწილად და ამ მოთხოვნებს თუ დავადებთ ერთმანეთს და ასევე იმასაც, რომ ადამიანმა უნდა გათვალოს ის, რომ კოლოსალური შრომა ექნება და ამ მედალს ორი მხარე აქვს. შეიძლება ვიღაცის ეს პატიმოყარეობის საგანი იყოს და სინამდვილეში არის კოლოსალური შრომა, პასუხისმგებლობა და ძალიან ბევრი რამის ცოდნა არის. და მიყვეს 80 კაცზე მეტ სამზონი უკვე შეტანილი. რამდენ საკმარისი და თავის გადადებული რომ იმუშაო დღე და ღამე. აი საშინელი სტრესული სამუშაო იქნება დათმობილი. ბატონსაბა, რამდენად საკმარისი იყო ის პროექტები, რასაც გიორგი ჩოგოვაძე ახორციელებდა მუშაობის პერიოდში? საკმარისი ასკულისხმობთ. ანუ რამდენად ქმედითი იყო სიტყვაზე, რამდენად უწყობდა ხელს ქვეყნის პოპულარიზაციას? ჩემი აზრით
ყველაფერი არის განვითარების საგანი. ჩემის აზრით ჩვენ გავიარეთ ეტაპები, ჩემის აზრით საკმაოდ ეფექტური იყო ადმინისტრაცია. მე არის ეფექტურობას არ ვადარებ ახლა მათ ხარჯებსა და ასე ვთქვათ სამუშაოს, არ ვიცი რამდენი კაცი მუშაობდა, მაგრამ ის რასაც ადმინისტრაცია აკეთებდა, საკმაოდ ეფექტური იყო. უბრალოდ ჩვენ ყოველთვის ჰქონდა კამათი გეზზე, ყოველთვის ჰქონდა კამათი მიზან დასახულობის თვალსაზრისით რას უნდა, ანუ ტაქტიკაზე და ჩემის აზრით და ყოველთვის ვამბობდი ამას, რომ ჩვენ არ უნდა დაგვეხარჯა ფული და არც საწი არ უნდა დავხარჯოთ ისეთ ბაზრებზე, სადაც პირველი პოლიტიკური გადაწყვეტილება ახდენს გავლენას და რომ არა პუტინის ასე ვთქვათ ბლანში რომ არ წადით საქართველოში არ გიშლით ხელს და მასმედიას არავინ არ აუგზავნა დადებითი მესიჯების გავრცელება რუსეთის ბაზარზე ჩვენი საკუთარი დახარჯული ფულით ვერაფერს ვერ მივახცევდი და არ ქონდა მას გადამწყვეტი მნიშვნელობა. ანუ არ უნდა დაგვეხარჯა ფული ამდენი, რასაც თუ რამდენი ხარ დეტალებზე ვერ შევალ, იმიტომ რომ ზუსტად არ ვიცი და ამის მაგივრად გაცილებით ადრე უნდა დაგვეწყო ჩემი სადღაც რამოდენიმე წლის წინ აქ. ყოველთვის ჩვენი მთავარი მიზანი უნდა ყოფილიყო ევროპისა და მაღალი გადახდელუნარიანი ბაზრების მხარეს მარკეტინგული ასე ვთქვათ ნაბიჯების გადადგმა. ესეც ხდებოდა უბრალოდ აქ შეჯერებაზეა ლაპარაკი. მე ისიც მესმის რომ უკეთესად ჩანს, როდესაც ამბობ ვიცი და 240 ქვეყანა არ არის ამდენი ქვეყანა, მაგრამ ვთქვათ 100 ქვეყნიდან ჩამოგდის ტურისტი რაოდენობა, მაგრამ აი როგორც ვნახეთ, გადავაჭარბეთ ასე ვთქვათ მოწევას ირანში, გადავაჭარბეთ მოწევას არაბულ ქვეყნებში, ზოგ ქვეყნებში, საიდანაც ჩვენ ვერ მივიღეთ ის რაც გვინდოდა. ანუ მივიღეთ დატვირთვა ვერ მივიღეთ ამონაგები, იმდენი რამდენიც საჭიროა, მაგრამ საბოლოო ჯამში ის რაც ხდებოდა, ეს არის დუღილის პროცესი, ეს არის გამოცდილება, ეს არის ყველასთვის გასაგები. თუ ამას 4 წლის წინ ვიტყოდით, ნახევარი უკან შეუმებრუნდებოდა და მეტყოდა ის ხმამაღლა გვითქვია კიდევ რას ამბობთ და მაგრამ დღეს ყველასთვის გასაგები გახდა, რომ საჭიროა თავი დაიფასო და გადახვიდე მაღალ გადახდელუნარიან ბაზარზე. და თქვენ ვერ ნახავთ იმ კატეგორიისა და იმ ასე ვთქვათ სულ არ მინდა რაღაც ისეთ ხომოფობური არ არის განცხადება, მაგრამ ვერ ნახავთ ამ გადახდელუნარიანობის ტურისტებს შვეიცარიაში და ავსტრიაში და რატომ არ უნდა ვიყოთ ვისწრაფოდეთ იქეთკენ რა. ასე რომ ამაზე მაქვს ლაპარაკი. ჩეკინ ჯორჯეზეც მინდა. ანუ საბოლოო ჯამში მიმაჩნიეს ყველაფერი საჭირო იყო, კეთდებოდა ენერგიულად, გულით და შესაძლებელია რაღაც. აი მაგალითად ერთ-ერთი პროექტი არ ვიღოთ ჩეკინ ჯორჯია, რომელიც როგორც ამბობენ იგივე ფორმით აღარ იქნება, რა ფორმითაც არსებობდა. რამდენად ეფექტიანი იყო ეს და რამდენად უწყობდა ხელს პოპულარიზაციას. მე ჩვენ თვითონ ჩვენი ერთ-ერთი ბიზნესი, მათ შორის თქვენ და welcome challenge, ისიც არის. რომელიც ეხება სტარტაპებს და ამიტომ არ ეხება აბსოლუტურად ტურიზმს პირდაპირ, ეხებოდა ტურიზმის ტექნოლოგიებს და სტარტაპების განვითარებას, ჩვენ ჩართულები ვიყავით და როგორც ჩეკინ ჯორჯიის ფარგლებში ვიყავით ბენეფიციარები. ამის ასე რომ ჩემგან ამაზე ლაპარაკი არ იქნება ობიექტური, იმიტომ რომ მე მიმაჩნია რომ სამართლიანად და მართებულად და სწორად აფინანსებდნენ ჩვენ პროექტს და უნდა გაგრძელდეს ამის ფინანსირება, ასე რომ რა თქვა, ეს სხვა პროექტებს არაადეკვატური, არაეთიკური იქნება. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც მინდა ყურადღება გამახვილოთ და ამით დავასრულოთ. ირანელების საზღვრიდან გაბრუნების საკითხზე მაინტერესებს, რამდენად სერიოზულ პრობლემად აღიქვავთ თქვენ ამას? საზღვრიდან გაბრუნები? დიახ. ისეთ რა საზღვარი არის საერთოდ სხვა სივრცე. უსაფრთხოება, მთელი სისტემა არის мотиваციების, ხო? რატომ აბრუნებენ? ხოა მე არ წარმომიდგენია და არ ვიცი, ახლა თუ აქვთ გეგმა მიღებული, რომ 10-დან 1 გამოვატანოთ და 10%-ით შეამცირონ ირანელების რაოდენობა, ეს რასაკვირველია, არაადეკვატური мотиваცია, ან არაადეკვატური მეთოდია სწორი თუნდაც мотиваციის განხორციელების. ვერ გეტყვით მართალი გითხრათ, მაგრამ ალბათ საჭიროა რაღაცა თუ ჩვენ მიზანი გვაქვს, რომ ეს წილი შევამციროთ ჩვენს ტურიზმს. რაღაცა კულტურული გზები არის მოსაპოვებელი, შესაძლებელია ასე ვთქვათ რაღაცა სხვა ფორმატზე გადასვლა, ვერ გეტყვით, არ მიფიქრი ამაზე, მაგრამ გადავაჭარბეთ, შემიძლია გითხრათ. ასევე ალბათ მოსაფიქრებელია ის, რომ დაცული იყოს კონტენტი ქვეყანაში. კონტენტს გულისხმობ, ვიცით რომ ტურიზმი შედგება კონტენტისგან, რომ შინაარსისგან რას ისმენს ეს ხალხი და დაცული თუ არა რაღაც გაიდლაინებში მოქცეული იყოს იმდენად, რამდენადაც
რა ვიცი, ეხლა ტუნისელები რომ ჩავიდნენ სიყვაზე ვამბობ სიცილიაში ან იტალიაში და თქვან რომ აი ეს სირაკუზის დროს ჩვენ აქ რაღაცას ვაკეთებდით ან დავიფყარით და არ იქნება ეს ეთიკური მე-20 საუკუნეში 21-ში ვართ უკვე. ასე რომ რაღაცა კონტენტის კონტროლი ძნელია, მაგრამ საჭიროა გარკვეული კარგი მაგალითების მიცემა ან თუნდაც შეთანხმება. მადლობა, საინტერესო საუბრისთვის, როგორც ყოველთვის, საბა კიკნაძე იყო დღეს ჩვენი სტუმარი და ვსაუბრობდით თუ რა პრობლემებს უქმნის საპენსიო რეფორმა უშუალოდ ტურიზმის სექტორს. მადლობა მარიამს და მის სტუმარს, ტრადიციულად მართლა საინტერესო პასუხებისათვის ყველა იმ კითხვაზე და თემაზე, რომელიც ამ ინდუსტრიასთან დაკავშირებით არსებობს. ერთგვარად ტურიზმის მიმართულებით გავაგრძელებთ საუბარს, რა საგადასახადო შეღავათებს ითვალისწინებს ევროპული საქართველოს მიერ ინიცირებული კანონპროექტი, რომელმაც პირველ მოსმენაზე უმრავლესობის მხარდაჭერა უკვე მოიპოვა, სწორედ ამაზე მოამზადეთ სიუჟეტი. პროექტის დეტალებზე ელენე ჩომახიძე მუშაობდა, რომელმაც უმცირესობისა და უმრავლესობის ისე დაინტერესებული ფიზიკური პირების პოზიცია მოისმინა და მოდით ვნახოთ რას ამბობენ ისინი. დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა მხარი დაუჭირა პარტია ევროპული საქართველოს კანონპროექტს, რომელიც ბირის გამქირავებლისთვის მიკრომეწარმის სტატუსის მინიჭებას ისახავს მიზნად. კანონპროექტის მიხედვით, ბირის ყველა გამქირავებელს, ვისი წლიური შემოსავალი ბირის გაქირავებიდან 30,000 ლარს არ აღემატება, 5%-იანი გადასახადისგან გათავისუფლდება, რომელსაც დღეს მოქმედი საგადასახადო კოდექსი ითვალისწინებს. კანონპროექტის ერთ-ერთი ინიციატორი ზურაბ ჭიაბერაშვილი განმარტავს, რომ ბირის გაქირავება დღეს არა კომერცია, არამედ ხშირად შემოსავლის ერთადერთი წყარო და თავის გატანის საშუალებაა ადამიანებისთვის. ლაპარაკი ათასობით ოჯახს თბილისსა და დიდ ქალაქებში განსაკუთრებით ჩვენ გამოვითხოვეთ ფინანსთა სამინისტროდან უშუალოდ ხარჯი რა შეიძლება იყოს დანაკლისი ბიუჯეტისთვის და ეს გვიწერია განმარტებით ბარათში 39 მილიონზეა საუბარი, თუმცა ვფიქრობთ, რომ თუ შესაძლებელია ეს შეიძლება თანხა ნაკლებიც იყოს, მაგრამ 39 მილიონიც რომ იყოს, კიდევ ერთხელ ვამბობ, სახელმწიფოს და მთავრობას უნდა უპირდეს ეს თანხა დაბებულის სახით არ მოიღოს ამ სექტორის ამ ნაწილით. მოცემულ კანონპროექტთან დაკავშირებით დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ფიქრობს, რომ იდეა საინტერესოა. იქედან გამომდინარე, რომ საზოგადოების გარკვეული ნაწილის კეთილდღეობას ეხება, თუმცა ამავდროულად განმარტავს, რომ პროექტის ავტორის მხრიდან კანონპროექტის ინიცირება პოპულისტური ნაბიჯი იყო და საკმაოდ ბევრი კითხვა გაჩნდა მოსმენისას. რაც შეეხება ზურაბ ჭიაბერაშვილის პოზიციას აღნიშნულთან დაკავშირებით, მისი თქმით, მთავარი უმრავლესობასა და უმცირესობას შორის პრინციპულ საკითხებზე შეთანხმება. ის საკითხია, რომელიც ეხება ბიუჯეტის ცვლილებებს. ამიტომ ამ საკითხის განხილვა ბუნებრივია გაგრძელდება და ჩვენ ვიმუშავებთ მთავრობასთან, ფინანსთა სამინისტროსთან ამ საკითხის ირგვლივ. თუ ჩვენ საუბრობთ მიკრობიზნესის სტატუსის მინიჭებაზე კონკრეტული პირისთვის, რომ ის მოექცეს ამ შეღავათიან რეჟიმში, თუ ადამიანი განათლების სამინისტროში მუშაობს უბრალოდ სპეციალისტად, ის ვერ დარეგისტრირდება, რადგან საჯარო მოხელია, როგორც მიკრობიზნესის სტატუსის მქონე ადამიანი ვერ დარეგისტრირდება ამ სტატუსით და შესაბამისად ვერ მოექცევა ამ შეღავათიან რეჟიმში. ბუნებრივია შეიძლება არსებობდეს საჯარო მოხელე, რომელსაც დაბალი ხელფასი აქვს, ბინას აქერავებდეს თვეში ვთქვათ 200 ლარად და ჯამურად მაინც თავის ყველა შემოსავლით არ გადაცდეს 30,000 ლარს. რა თქმა უნდა, შეიძლება ამ ადამიანზეც გავრცელდეს, ხოლო ეს უკვე სანახავი იქნება და ამაზე მზადვართ რომ ვიმუშაოთ, ამას ჭირდება კანონშეცვლილება თუ ამისთვის საკმარისი იქნება მთავრობის იმ დადგენილებაში შესაბამისი ცვლილება, რაზეც მე უკვე ვსაუბრობდი. რას ფიქრობს საგადასახადო შეღავათების ინიციატივაზე საზოგადოების ის სეგმენტი, რომელიც შემოსავლის ერთადერთ წყაროდ სწორედ ბინის გაქირავებას ასახელებს. მათი ნაწილის შეფასებით ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იქნება თუ სახელმწიფო მათ ჯიბეს დამატებითი საგადასახადო წნეხით არ დააწვება. ძალიან მომეწონა ეს ინიციატივა, რადგან მე პირადად ვაქირავებ სახლს, ოღონდ ვაქირავებ ტურისტებზე ყოველდღიურად. მინდა გითხრათ, რომ ეს არის ჩვენი შემოსავლის წყარო და რა ვიცი, ფაქტიურად თავს ვირჩენთ ამ გაქირავებით და
ვფიქრობ, რომ კანონპროექტში რა თანხაც იყო მითითებული, აი ეს როგორც წავიკითხე და ამოვიკითხე იყო 30000 წლიური, ვფიქრობ, რომ ჩვენი შემოსავალი წლიურად კი არ აღემატება, არამედ არც აღწევს ამ თანხას. ეს თანხა იმდენად უბრალოდ თავის სარჩენი თანხა, რომ ამას კიდე რო ეკისრება რაიმე გადასახადი, უკვე ვფიქრობ, რომ არასწორია და ამიტომ ვარ სწორედ მოხარული ამ ინიციატივის გამო. ევროპული საქართველოს მიერ ინიცირებულმა კანონპროექტმა უკვე მიიღო ეკონომიკის კომიტეტის მხარდაჭერა, მათ შორის ქართული ოცნების წარმომადგენლების მხარდაჭერაც. ახლა პროექტი საფინანსო კომიტეტზე, ხოლო შემდგომ უკვე სესიაზე გასასვლელად ემზადება. თუ პირველი მოსმენით კანონი დამტკიცდება, ჭიაბერაშვილი ამბობს, რომ იგი მზად არის ფინანსთა სამინისტროსთან ერთად იმუშაოს იმ საკითხზე, რომ მოცემული საგადასახადო შეღავათებით არარელევანტურმა ბიზნეს სუბიექტებმა არ ისარგებლონ. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. მსოფლიო როგორც ასეთი ბუკა პეტრიაშვილთან ერთად საქმიანი დილის მაყურებლებისათვის დაბრუნდა და ჩვენც ვიწყებთ. რთული გამოსაცნობი არ არის, რომ ვენესუელაში კრიტიკულად ცხელ პერიოდს გვერდს ვერ აუვლით. წლის ბოლოს 2 მილიონიანი ინფლაცია უკვე ბევრზე მეტყველებდა, თუმცა შეერთებული შტატების პრეზიდენტის დაწესებულ დედლაინს მადუროსათვის დანარჩენი მსოფლიო ლიდერებისაგან გზავნილებიც მალევე მოხდა და ყველაფერი კიდევ უფრო გაცხელდა. გადაიდგა კონკრეტული ნაბიჯებიც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ვენესუელის სახელმწიფო ნავთობ კომპანია ეკონომიკური სანქციები დაუწესა. შემზღუდველი ზომების ფარგლებში დაყადაღება კორპორაციის 7 მილიარდი დოლარის ოდენობის აქტივებიც მოყვა ამ ყველაფერს, ასევე გაიყინება იმ იურიდიულ პირთა აქტივებიც, ვინც ვენესუელასაგან ნავთობის შეძენა შეეცდება. ბრიტანეთმა კი მადუროსათვის ოქროზოდების დაბრუნებაზე უარი თქვა, მოკლედ დიდი ამბებია და ამ დროს რუსეთი ამჯერადაც ყველასგან გაღმა დარჩენილი და სრულიად სხვა მიმართულებით ავრცელებენ განცხადებებსაც და ალბათ კარგულ ქმედებებსაც არაკლებენ. აი რა ხდება და როგორ ხდება, ამას უკვე ალექსი პეტრიაშვილი BMG-ის საერთაშორისო მიმოხილველისგან უფრო უკეთ და კომპეტენტურად მოვისმენთ, ვიდრე ჩემს მიმოხილველში. უკა დილამშვიდობისა, მოგესალმები. მიხარია დაბრუნება და უკვე 2019-ში მთელი მსოფლიო მასშტაბით მოვლენების თვალისდევნება შენთან ერთად. დავათ ესე ვთქვათ იანვრისთვის საკმაოდ სერიოზული, საკმაოდ დატვირთული, საკმაოდ დინამიურია იანვრის პირველივე რიცხვებიდან მსოფლიო შევეცდებით დროთა განმავლობაში დავეწიოთ მოვლენებს, ჩვენ დამოუკიდებელი მიზეზების გამო ვერ მოახერხეთ ამის აპდეიტი თანამდროულად, მაგრამ Forbes-ში არ გვეკლებდა სიახლეს. Forbes-ში, რა თქმა უნდა, არ ჩამორჩებოდა და ინტერნეტიდანაც, რა თქმა უნდა, BMG ამას ყველაზე სწრაფად და ოპერატიულად აწვდიდა. რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ვენესუელას
ყველაზე ცხელი თემა, უნდა ვთქვათ, არის ესეთი განწყობაც ჩვენ საზოგადოებაშიც, რომ რაზე ვიდარდოთ ახლა ჩვენ ვენესუელის ამბავი, მაგრამ რადგან შორს არის და ასე შემდეგ, მაგრამ ესე არ არის. იქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ინტერესების გადაკვეთა და საქართველოსთან მიმართებაში კონკრეტულად კიდე ამასთან დაკავშირებითაც, რა თქმა უნდა, ვიტყვით, ყველასთვის ცნობილია, ვენესუელა არის ერთ-ერთი უმცირესთაგანი, თიძე ჩამოსათვლელთაგანი, რომელმაც ეგრეთ წოდებული აფხაზეთის და ცხინვალის რეჟიმების დამოუკიდებლობა აღიარა. ბუმერანგივით უბრუნდება კიდეც თავისი მავნექმედებები ჩავესის რეჟიმს, მის მემკვიდრეს მადუროს, რომელმაც მოახერხეს, რომ 300 მილიარდამდე დაახლოებით 297 მილიარდი ბარელის დადასტურებული ნავთობის ფლობელი არის ეს ქვეყანა. პირველ ადგილზე არის დადასტურებული რეზერვებით ვენესუელა, ეს არ არის არც მეორე ადგილზე არის სხვა შორის კანადა, სულ რაღაც 30 მილიარდი ბარელით ჩამორჩება. ეს არ არის არც რუსეთი, არც საუდის არაბეთი და არც ემირატები, რომლებიც რა თქმა უნდა არიან ათეულში. ვენესუელა არის პირველ ადგილზე. ამიტომ ნუ ვიქნებით გულუბრყვილოები, მხოლოდ და მხოლოდ ვენესუელელი ხალხის, რომელთა მოსახლეობაც მსოფლიოს 52 ადგილზე არის. რაოდენობით მათი სწრაფვის თავისუფლებისკენ, დამოუკიდებლობისკენ და უკეთესი ცხოვრებისკენ მხოლოდ ამითი არის განსაზღვრული მთელი ის პერიპეტიები, რაც ახლა ხდება ვენესუელის ირგვლივ. მადურომ მიიტაცა ხალხის არჩევანი და იცის უკვე ჩვენმა მაყურებელმაც, რა თქმა უნდა, რომ ხუან გუაიდომ, რომელიც იყო პარლამენტის თავმჯდომარე, გამოაცხადა სავსებით მათი კონსტიტუციის თანახმად და მათი ახსნა განმარტებით ლეგიტიმურად ქვეყნის მმართველ გარდამავალი დროის ჩარჩენ არჩევნების შედეგებით მადურო ვერ გახდა პრეზიდენტი, მაგრამ ამის მიხედვით მან თავი პრეზიდენტად გამოაცხადა, ეს იყო ერთი წლის წინ დაახლოებით. თავი პრეზიდენტად გამოაცხადა და ეს ინაუგურაციის პროცესი, რომელსაც ისეთი ჭყალებში შემდგარი ადამიანები ესწრებოდნენ, როგორც ოხუმის და ცხინვალის რეჟიმის წარმომადგენლები, მალევე მოყვა სერიოზული ამღელვარება ქუჩებში, მალევე მოყვა პარლამენტის მხრიდან ძალიან მკაცრი რეაგირება და მას მერე რაც ხუან გუაიდომ ახალგაზრდა პოლიტიკოსმა 35 წლის არის ის, აქამდე არც თუ ისე ცნობილი პოლიტიკურ წრეებში, ახალგაზრდულ მიმართულებას ხელმძღვანელობდა ოპოზიციურ პარტიაში, დაიწყო ძალიან სერიოზული მხარდაჭერის ტალღა, რომელს სათავეში დგას ამერიკის შეერთებული შტატები, რომელსაც მხარი დაუჭირა, რა თქმა უნდა, კანადამ, დიდმა ბრიტანეთმა, ამერიკის სახელმწიფოების ორგანიზაციამ, რომლებმაც აღიარეს მადურო უკაცრავად გუაიდო, როგორც გარდამავალი პერიოდის პრეზიდენტი და კანონიერი ხელისუფალი ვენესუელის ბოლივარული რესპუბლიკის. ეხლა რა ხდება იმ ძალიან ზუსტ მიმოხილვასთან დაკავშირებით, სხვათა შორის ის პედესა, რომელიც არის პეტროლიოდი ვენესუელა, რომელიც არის ყველაზე დიდი არტერია, ესე ვთქვათ, ყველაზე მსხვილი წყარო ვენესუელის ეკონომიკის შემოსავლების, არა მხოლოდ მისი აქციები, ვთქვათ და შემოსავლები გაიყინა, არამედ გადაეცა ეს მართვაში მიმართული იქნება გუაიდოს ხელისუფლების მხრიდან, რათა განაწილდეს ეს თანხები. ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა მდივანმა მნუჩინმა როგორც განაცხადა, ყველა ის თანხა, რომელიც შემოვა გაყიდული ნავთობიდან, განსაკარგავად გადაეცემა გუაიდოს ხელისუფლებას. ეს ერთი. მეორე, ის რეზერვები, რომლებიც იყო ამერიკულ ბანკებში, ასევე განსაკარგავად გადაეცემა და რომელიც იყო ვენესუელის სახელმწიფოს და ხალხის საკუთრება, ის ასევე გადაეცემა გუაიდოს ხელისუფლებას სამართავად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს უკვე იგზენს კონკრეტულ, ესე ვთქვათ, კონტურებს მმართველობის გუშინ ფაქტიურად უკვე მოხდა ერთ-ერთი კიდევ მნიშვნელოვანი ფუნქციის იმ ქვეყნებში, რომლებმაც აღიარეს ვენესუელის ახალი ხელისუფლების ლეგიტიმურობა,
უკვე გვაიდომ მიიღო და მიიღო გადაწყვეტილება და დანიშნა ახალი ელჩები ამ ქვეყნებში, უკვე კოლუმბია მათ შორის პირველმა დაადასტურა ლეგიტიმურობა ამ ელჩის, რომ მასთან დაიჭერს, რა თქმა უნდა, უშუალოდ საქმეს. ევროპის ქვეყნების ყველაფერი ამ ვითარებაში არ ჩამორჩებიან, არ არიან, მოდით ესე ვთქვათ, ისეთ მოწინავე რიგებში, როგორც არის საქართველო, რაც მისასალმებელია და აბსოლუტურად სწორი იყო ეს ნაბიჯი, ჩვენი წმინდა უკუგების პრინციპიდან გამომდინარე. ჩვენი ანგარიშები გვაქვს. ჩვენი ანგარიშები გვაქვს ნამდვილად. ჩავეს მადუროს მომაკვდავ რეჟიმთან და მე მაქვს საფსებით მყარი ოპტიმიზმი იმისათვის, რომ განვაცხადო, რომ გვაიდოს ხელისუფლებაში მოსვლის მთელი ამ სიტუაციის ნორმალიზების შემდეგ ვენესუელა იყო ასეთი ტიპის მინიშნებების და განცხადებებით აუცილებლად წაიღებს ამ აღიარებას, ეგრეთ წოდებულ აღიარებას უკან. ეხლა რა ხდება დიდ თამაში, აქ რა თქმა უნდა, რუსეთის ფაქტორი არის მნიშვნელოვანი, რუსეთი როგორც ყოველთვის, რა თქმა უნდა, ხარს უჭერს მხოლოდ იმათ, ვინც დედას დაუწყევლია, ნამდვილად დეკემბრის თვეში იყო მადურო ვიზიტით ჩასული მოსკოვში, მიიღო მოსკოვისგან ახალი შეთანხმებები, რომ ასე ვთქვათ, 6-7 მილიარდი დოლარის ოდენობის კრედიტი გაეცა რუსეთს ნავთობის სანაცვლოდ. აქ თავარი მონთამაშე რუსეთის მხრიდან არის როსნეფტი, მისი ესე ვთქვათ, ხელმძღვანელი სეჩინი, რომელიც ერთ-ერთი ბოძია ნამდვილად პუტინის მმართველობაში ძალიან მნიშვნელოვანი. საერთო ჯამში საუბარია რუსეთის მხრიდან დაახლოებით 17 მილიარდი დოლარის ოდენობის გაცემულ ინვესტიციებზე. ეს არ არის მხოლოდ ნავთობი, ეს არის სამხედრო სამრეწველო კომპლექსიც მნიშვნელოვნად არის მიბმული ამ ვენესუელასთან ამ კონტრაქტებით შესაბამისად, ასე რომ მათ აქვთ დასაკარგავი გადააფრინეს დეკემბრის თვეშივე ასევე ორი ბომბდამშენი, რომლის დემონსტრირებაც მოახდინეს, რომ რუსეთი ვენესუელის გვერდით არის და ასე შემდეგ. ასევე თვის გასულ კვირას გამოჩნდა ეს ინფორმაციები უპროსტორით ამ კვირის დასაწყისში, რომ ცნობილი ვაგნერის ესე ვთქვათ ეგრეთ წოდებული კერძო სამხედრო კომპანიის, რომელიც პირდაპირ მიბმულია გრუსთან და პირდაპირ მიბმულია კრემლთან, მისი 400-500 კაციანი შემადგენლობა დაახლოებით კუბის გავლით არის უკვე მოხვედრილი ვენესუელაში, რათა მადუროს უსაფრთხოება უზრუნველყოს. ისინი ყველგან არიან, სადაც ყველაზე ესეთი რთული ვითარებები დგება. რეალურად ეს სიტუაცია მძიმდება იქიდან გამომდინარე, რომ ამ იმის ფონზე, რომ ძალიან ახსენე 2 მილიონიანი ინფლაცია ამის ქვეყანაში და უბედურება ხდება სოციალური მდგომარეობის ნაწილში, მაინც ჩანენ ქუჩაში მადუროს მხარდამჭერები, რომლებიც შეტაკებების, თქვათ, ძირითადი საფუძველი ხდება ეს არის ანა კონკრეტულად მხარდამჭერებს შორის შეტაკება, ეს არის მართლა ბრძოლა გადარჩენისთვის, იქ რეალურად დგება შიმშილის პრობლემა, იმიტომ რომ პირველადი მოხმარების საგნები პროდუქტები არის უკვე ძალიან სერიოზული იშვიათობა და ძალიან სერიოზული, აი ზუსტად ამისთვის, ამ დატაცების ცდილობისთვის, ბევრი არის გარდაცვლილი ახალგაზრდა, სხვათა შორის საერთო ჯამში 35-დან 55-მდე მერყეობს ეს ციფრი დაღუპულთა რაოდენობა, მათ შორის არიან ახალგაზრდები, რომლებიც მაღაზიებში ცდილობენ შევიდნენ დაიტაცონ პროდუქტი და ასე შემდეგ. ეს არის ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ეკონომიკური სიდუხჭირე იმდენად კოლაფსია უკვე ვენესუელის ეკონომიკა, რეალურად მართლა კომატოზურ მდგომარეობაშია და მას არ გამოიყვანს მადუროს სასარგებლოდ არანაირი გადაწყვეტილება და არანაირი განვითარება. პლუს ამას მინდა გითხრათ, რომ საერთაშორისო თანამეგობრობაც არის განწყობილი ძალიან სერიოზულად, ერთ-ერთ ოპციად განიხილება საერთაშორისო თანამეგობრობის გარედან ჩარევა, რასაც რა თქმა უნდა ცინიკურად რუსეთის ფედერაცია რა თქმა უნდა ეწინააღმდეგება, რომ დამოუკიდებელი სუვერენული განცხადებები მოისმინებს ზუსტად ამ სუვერენული სახელმწიფოს შიდა საქმეებში ჩარევა არის ყოველად მიუღებელი და ყოველად დაუშვებელი, მაგრამ იმ ფონზე რაც მე მოგახსენეთ, რომ იქ არის უკვე რუსი დაქირავებული მკვლელები და
სამხედროები კიდევ უფრო მეტად ცინიკურად ჟღერს ეს ყოველივე. დღეს გუშინ გვიან საღამოს გავრცელდა ვენესუელის ეგრეთ წოდებული მთავარი პროკურორის განცხადება და უკაცრავად უზენაესი მოსამართლის განცხადება, რომელმაც აუგზალა გუაიდოს ქვეყნის ფარგლების დატოვება და გაყინა მისი, ესე ვთქვათ, ანგარიშები და აქტივები. ეს დაძაბულობისკენ გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი არის ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან დაუყოვნებლივ მოყვა ამას რეაქცია. ჯონ ბოლტონმა თავის ტვიტერის ანგარიშზე დაწერა, რომ არ გაატარებს და თუ კი რაიმე საფრთხე შეექმნება გუაიდოს ხელისუფლებას, ყველა ზომა იქნება გამოყენებული აქტიურად განიხილება. სხვათა შორის რუსეთში ყველაზე მეტად აქეთკენ მიდის ფიქრი და აზროვნება, რომ ეს იქნება სამხედრო ჩარევა, სამხედრო ინტერვენცია დამოუკიდებელ სახელმწიფოში. მათი 17 მილიარდი მართლა ჰაერში არის გამოკიდებული და აორთქლდება აირივით დარწმუნებული ვარ. ერთი მნიშვნელოვანი დეტალიც მინდა აქ აღნიშნო, ერთი მნიშვნელოვანი მოთამაშეც, როგორც ყოველთვის და როგორც ყველგან, ეს არის ჩინეთი. ჩინეთს დაახლოებით 3-4 ჯერ უფრო მეტი აქვს ვენესუელის ეკონომიკაში განთავსებული, ინვესტირებული. ეს ურთიერთდაძაბულობა და დაპირისპირება თუ კი ემბარგომდეც მივიდა საქმე, ჩინეთს შეუძლია ერთბაშად შეისყიდოს მთელი ვენესუელის ნავთობი, რასაც აწარმოებს ის და მხოლოდ ერთადერთი ექსკლუზიური შემსყიდველი იყოს. ესე არ მოხდება, ხო, ბუნებრივია. ძალიან დიდი იმედი მინდა ვიქონიო, რომ ადგილობრივად გადაწყდება. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი არის, რა თქმა უნდა, შეიარაღებული ძალები. შეიარაღებული ძალები, მე მინდა რომ მაყურებელმა იცოდეს, რომ და გენერალიტეტი არ არის მხოლოდ წმინდა სამხედრო საქმეებით დაკავებული, მაგალითს აიღებს, მოგიწოდებდა ძალიან ხხოვთ, იმიტომ რომ ეკონომიკაშიც პირდაპირ არიან ჩართულები და კონკრეტული მიმართულებები, ეკონომიკის კონკრეტული მიმართულებები, მაგალითად ამ სახელმწიფო სანავთობო კომპანიის ხელმძღვანელ რგოლში არიან გენერლები და მართავენ აქ სიტუაცია ისევე როგორც რუსეთში პრინციპში სეჩინიც ნამდვილად კეთილშობილ ქალთა ინსტიტუტიდან, გიმნაზიიდან არ არის წარმოდგენილი, ნამდვილად იცის ეს ჩვენმა მაყურებელმა. შესაბამისად ამ გენერლების გადაწყვეტილება მნიშვნელოვანი იქნება მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად ჯარში, საშუალო რგოლში არის დიდი უკმაყოფილება, იმიტომ რომ ეს 2 მილიონიანი ინფლაცია და ეს ეკონომიკა ბუნებრივია, მათაც ეხება ისევე როგორც ყველა სხვა მოქალაქეებს. განცხადებებით სხვათა შორის თავდაცვის მინისტრისგან და სხვათაგან ისეთია შედარებით ფრთხილი, ზომიერი და ესეთი ლავირებადი, იმიტომ რომ მათაც აქვთ ეს განცდა. მადუროს არ აქვს თუნდაც იმ დონის მხარდაჭერა, როგორც თავის დროზე ქონდა უგო ჩავეს. ის მართლა იყო ყველაზე მაგარი გოჭა უგო ჩავესი და მართლა აყვანილი ყავდა თავისი მოსახლეობა, მაგრამ ეხლა ეკონომიკური კოლაფსი პლუს მადუროს შედარებით ნაკლები ავტორიტეტი 6 წლის განმავლობაში მან სრულად გაფანტა ის, რაც ხონდა ამდენი წლის მანძილზე შენარჩუნებული უგო ჩავეს. შესაბამისად უახლოეს პერიოდში ძალიან სწრაფად კიდე უნდა ველოდოთ მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმა საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან. ევროპამ დაუყენა ულტიმატუმი, რომელიც ძალიან მალე გადის, 8 დღის განმავლობაში თუ არ დანიშნავს ახალ არჩევნებს, რომელსაც ხარს უჭერს სხვათა შორის გუაიდოც ახალი არჩევნების დანიშნვას, თუ არ დანიშნავს მადურო ახალ არჩევნებს, კიდევ უფრო მეტი სანქციები, კიდევ უფრო მეტი ზეწოლა განხორციელება და აღიარება საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან. ეს კიდევ ერთი არგუმენტია ძალიან მარტივად იმის, რომ ჩვენ შემდეგ მიმოხილვებში ვენესუელას კიდევ რამდენჯერმე დაუბრუნდებით და იქამდე დაუბრუნდებით, ვიდრე ეს თემა იქნება აქტუალური. სამხედროების ნაწილში უკა ვერც ამასაულით გვერდს თალიბების მოთხოვნისა და ამერიკის შეერთებული შტატების შეთანხმება იყო ერთ-ერთი ძალიან საინტერესო, როდესაც შეიძლება ითქვას, რომ ახალ რეალობაში ვდგებით, ყოველ შემთხვევაში წინაშე ვართ, მაგრამ წინაშე ვართ ამ შეთანხმების მხარეები თუ შეთანხმდნენ, მოკლედ ახალ რეალობას მივიღებთ. რა მოთხოვნები არსებობს და რა გარანტიები არსებობს იმ მოთხოვნების საპასუხოდ თალიბების მხრიდან, რომელსაც ისინი აღარ ავღანეთი ზოგადად ჩემთვის სუსტი წერტილია, ამიტომ მუდმივად ვადევნებ თვალყურს არის რეალურად
მსოფლიოც კი არიცლის ისე სათანადოდ ავღანეთისთვის, მაგალითად, როდესაც ყველა საშოროს ღმერთმა, მაგრამ ევროპის ცენტრში ან სადმე თქვათ ცნობილ ქალაქში ხდება ტერორისტული აქტი, ნუ აი არის საყოველთაო აჟიოტაჟი ხდება რაღაცა ამის დღეს ჩვენ ყველანი შარლი ებდო ვართ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს ტრაგედია. წარმოიდგინეთ, რომ ავღანეთში ყოველდღიურ რეჟიმში ასეთი რაოდენობის ადამიანები იღუპებიან. 50,000-მდე სამხედრო და ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენელი არის ბოლო 5 წლის განმავლობაში გარდაცვლილი დაღუპული ტალიბების ხელიდან ავღანეთის ოფიციალური წარმომადგენლები. დაახლოებით ამდენივე არის თვითონ ავღანელი ტალიბები. იქ იღუპებიან ჟურნალისტები, მშვიდობიანი მოქალაქეებიც ყოველდღიურად ეწირებიან. რამდენჯერმე იყო მცდელობა ტალიბებსა და ავღანეთის ცენტრალურ ხელისუფლებას შორის მოლაპარაკებების დაწყების, ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების და აი მართლა იმედის თვალით უყურებთ და ძალიან მნიშვნელოვანი ამ ხრივ, რომ ამერიკის შეერთებული შტატებიდანაც ჩართული არის ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი როგორც პოლიტიკოსი, ისე დიპლომატი, ეს არის ზალმაი ხალილზადი, საქართველოს დიდი მეგობარი, მინდა შევახსენო ჩვენს ტელემაყურებელს 2008 წელს საქართველოს რუსეთის ომის დროს ზალმაი ხალილზადი იყო, რომელმაც მართლაც აი შამფურზე წამოაგო რუსეთის წარმომადგენელი, რომელიც გაუყვა უკვე მიხეილ გაბრიელის გზას, მაგრამ აი მაშინ ის იყო სანახაობა რეალურად როგორ უჭერდა მხარს ამ და ძალიან მნიშვნელოვანი და განსაზღვრელი. მოკლედ ზალმაი ხალილზადის თანამონაწილეობით და შუამავლობით ყატარის დედაქალაქში დოხაში მიმდინარეობდა 6 დღის განმავლობაში მოლაპარაკებები. ჯერ არ არის შეთანხმება, ჯერ არ არის ვიცით დაახლოებით პირობები რეალურად დადებული, ესე ვთქვათ, მაგრამ არის ჩარჩო განსაზღვრული იმისათვის, რომ შედგეს ეს დიდი შეთანხმება. აქ არ არის მარტივად საქმე, იმიტომ რომ ხალილზადის და ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მინიშნებასაც კი რომ უკეთეს მომავალში, შესაძლო ახლო მომავალში შეთანხმების ხელმოწერის შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატები და კოალიცია გაიყვანენ სრულად თავის ჯარს და კოალიციურ ჯარებს, ეს ჩვენ ბიჭებსაც ეხება, რომლებიც ყველაზე საამაყოები არიან და ყველაზე საამაყოდ წარმოადგენენ ჩვენ ქვეყანას საზღვარგარეთ. ეგრევე მოყვა რეაქცია, ეგრევე მოყვა რეაგირება ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან, ნეგატიური რეაქცია მოყვა საზოგადოების მხრიდან. არ არის ესე იავარდით მოფენილი ტალიბებთან შეხვედრის. მე რაც ციფრები გითხარით, შეიძლება ესეც არ იყოს ზუსტი, ბევრი ოჯახის უშუალოდ შეეხო ეს უბედურება, რაც მათ მოუწიეს ტალიბებმა. მიუხედავად ცივი და სუსხიანი ზამთრისა, როდესაც ჩერდება როგორც წესი, ეხლაც ამ ზამთარშიც ვიდრე ეს მოლაპარაკებები დაიწყებოდა, ძალიან ბევრი ადამიანი ემსხვერპლა ტალიბების მიერ განხორციელებულ ტერორისტულ აქტებს და თავდასხმებს. შესაბამისად, იმაზე საუბარი, რომ თქვათ, ენერგეტიკის მინისტრი იქნება ტალიბების წარმომადგენელი, ანუ მთავრობაში რა დოზით, რა ფორმით იქნებიან წარმოდგენილები, როგორი ტიპის იქნება საერთოდ ეს შეთანხმება და კონფიგურაცია შემდგომი, ესე ვთქვათ, ტალიბების და არსებული ხელისუფლების შერწყმის და თანაარსებობის, ამაზე ჯერ ოდნავ ადრეა საუბარი, ისევე როგორც კოალიციური ჯარების გასვლაზე, ნატოს გენერალურმა დივანმაც დაუყოვნებლივ განაცხადა, რომ მას ჰქონდა შესაძლებლობა მოესმინა ზალმაი ხალილზადისთვის, რომელიც ეხლაც ქაბულში იმყოფება, არის ჩვენი დიდი მეგობარი სხვათა შორის და მას მოახსენა მას და ნატოს წევრ ქვეყნების ელჩებს თუ რა მდგომარეობაშია დღეს მოლაპარაკებები. მოლაპარაკებები გრძელდება. ბურთი ვერამდენადაც ვიცი არის ავღანეთის ცენტრალური ხელისუფლების მოედანს. ორი გარემოება, რომელიც არის საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენი ბიჭები თუ ესე გადაწყდა და ჩვენი ბიჭები და გოგოები, შეიარაღებული ძალების, თავდაცვის ძალების წარმომადგენლები ამ კონტინგენტში დაუბრუნდებიან მშვიდობიანად ჩვენს ქვეყანას, ისინი
გვალმოხტილები დაუბრუნდებიან, ნამდვილად იქნებიან ყველაზე დიდი კონტრიბუტორები საქართველოს ნატოში გაწევრიანების და საქართველოს უსაფრთხოების გამტკიცების თვალსაზრისით და მეორე, ეკონომიკური დატვირთვაც აქვს, როგორც საქართველო არის მნიშვნელოვან გეოსტრატეგიულ მდებარეობა საქართველოს წარმოადგენს აზიისა და ევროპის გასაყარზე და ბევრი მიდის საუბარი ანაკლიაზე, სხვა მსხვილ პორტებზე. ისე აქვს ავღანეთსაც ეს უმნიშვნელოვანესი ლოკაცია უკვე ფუნქციონირებს ლაპის ლაზურის ესე ვთქვათ დერეფანი, რომელშიც საქართველოს შედის სხვათა შორის და ტვირთები, რომელზეც იყო დღეს დილიდან საუბარი და მუდმივად არის ამაზე საუბარი, რომ კლებულობს წლიდან წლამდე, ამის შესაძლებლობას იძლევა. ისევე როგორც სხვა ენერგეტიკული მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელების შესაძლებლობა არის. მოკლედ, ავღანეთის სტაბილურობა აწყობს ბევრს, აწყობს ყველას უსაფრთხოების გამტკიცების თვალსაზრისით და ეკონომიკური მდგენელის გათვალისწინებითაც, რა თქმა უნდა, საქართველოსთვისაც ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. უსაფრთხოების ნაწილში ამერიკის შეერთებულ შტატებს კიდევ ერთი გამოწვევა აქვს, უბრალოდ თელ მსოფლიოს ეს არის ბირთვული შეთანხმება. წლის ბოლოს 2018 წლის ბოლოს ფაქტობრივად ძალაში შევიდა ის სანქციები, რომელიც ირანის მიმართ იყო მიმართული, თუმცა ტრამპი განიხილავს კიდევ ამ შეთანხმების დამრღვევების გამო, რომ საერთოდ დატოვოს წლების წინ გაფორმებული შეთანხმება და დამრღვევებში კვლავ რუსეთთან შეგვიძლია რომ მივიდეთ. რეალურად რამდენად რეალისტურია ტრამპის გზავნილები, რომ მან დატოვოს ეს შეთანხმება და მეორეს მხრივ ეს დარღვევების შესახებ ინფორმაცია არ არის ახალი, ხო? ეს წლების განმავლობაში ასე იყო. დღეს რაც მიიღეთ მოდი გავმიჯნოთ, ანა ნოემბრის დასაწყისში ესე ვთქვათ შემოიღო სანქციები ირანთან მიმართებაში, აქეთკენ გავაკეთოთ ეს გადახვევა. სხვათა შორის გუშინ Huawei-ის მიმართ ოფიციალურად განაცხადეს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ოფიციალურად განაცხადა, რომ მას განიხილავს როგორც ირანის სანქციების დამრღვევს. აქ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის კიდე ცალკე მთელი სპექტრია ურთიერთობების. დღეს იწყება სხვათა შორის სავაჭრო მოლაპარაკებები ორი ქვეყნის დელეგაციებს შორის. თემა, რომელიც ყველაზე აქტუალური გახდება 2 თებერვლიდან და არის უკვე შესაბამისი სპეციალისტებისთვის, სამხედროებისთვის და მოაზროვნეებისთვის, არის 1987 წელს მოწერილი, ხელმოწერილი გორბაჩოვის და რეიგანის მიერ ხელმოწერილი, მოკლედ და საშუალო მანძილის შეიარაღების, ბირთვული შეიარაღების გაუქმების და წარმოების შეჩერების შესახებ INF ტრიტი არის ესეთი ამის შეჩერებაზე და აქედან ამერიკის შეერთებული შტატების გამოსვლაზე არის საუბარი. რა ხდება აქაც? პირველი რაც ამერიკის შეერთებულ შტატებს და მთელ ჩრდილოატლანტიკურ ალიანსს აქვს პრეტენზია რუსეთთან მიმართებაში, რომ მას აქვს 2015 წლიდან უკვე შეიარაღებაში საშუალო მანძილის შეიარაღების ესე ვთქვათ სისტემა, რომელსაც ქვია ნოვატორი, რომელსაც აქვს შესაძლებლობა რომ მიწვდეს ამერიკის შეერთებულ შტატებს, ის ვერ მიწვდება, მაგრამ მიწვდეს ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრებს, ევროპის სახელმწიფოებს, სახელმწიფოებში გაფრთხილების გარეშე. ბოლო შეხვედრა 16 იანვარს გაიმართა შვეიცარიაში ამერიკის შეერთებული შტატებისა და რუსეთის წარმომადგენლებს შორის, მაგრამ არავითარი დაახლოება არც მომხდარა და არც არავინ მოელოდა, უფრო ფორმალური იყო. რუსეთმა ესე ვთქვათ ტრიუქს მიმართა, რამდენიმე დღით ადრე სამხედრო ატაშეები დასავლეთის ქვეყნების მიიწვია და მათ მოუხდინა დემონსტრირება ამ შეიარაღების შესაძლებლობის შესახებ და ამბობენ ისინი, რომ ეს არ არღვევს ამ შეთანხმებას, არის 480 კილომეტრის სიშორის.
რაც შეეხება საქმე ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ყველაზე მთავარი საფრთხის მატარებელი დავიწყეთ ჩვენ ვენესუელის თემით და ვახსენეთ აღმოსავლური სიფრთხილით ესე ვთქვათ ჩინეთი აქაც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩინეთის თემა ჩინეთი ბოლო პერიოდში ძალიან ინტენსიურად ავითარებს თავის ბირთვულ შეიარაღებას და ამდიდრებს ბირთვულ არსენალს მას აქვს უკვე არსენალში ეგრეთ წოდებული სახელწოდება არის ესეთი აღმოსავლეთის ქარი ესე ითარგმნება Dongfeng 26 რომელიც არის წვდომადი ამერიკის ავიამზიდების ის უკაცრავად ამ ჩემი ქართულისთვის მაგრამ მის მიერ გასროლილი ეს აღმოსავლეთის ქარის ბირთვული იარაღი მიწვდება სადაც არ უნდა იყოს თქვათ ამერიკის ავიამზიდს ამერიკის შეერთებული შტატების ავიამზიდის დაზიანება ამერიკას დაუჯდება 113 მილიარდი დოლარი ერთი ავიამზიდის ღირებულება როდესაც ეს კომბინები ღირს საერთო ჯამში ერთი შეკვრა 26 მილიონი დოლარი ყველაფერს იაფად და სწრაფად აკეთებენ ჩინელები ტექნოლოგიების მოპარვაზე სხვათა შორის ყველაზე მძიმე თემა იქნება ამერიკასა და ჩინეთს შორის მოლაპარაკებებში შესაბამისად ექსპერტების ძალიან დიდი ნაწილი ამბობს რომ ეს არ არის კონკრეტულად უშუალოდ მხოლოდ რუსეთთან მიმართებაში მამა აბრამის ბატკნად ნამდვილად არ გამომყავს მაგრამ ეს ასევე ეხება ზოგადად ჩინეთის მზარდ პოტენციალს, ჩინეთის მზარდ ამბიციას და მის მზარდ არსენალს. ამერიკის შეერთებულ შტატებს უნდა შეზღუდოს როგორც რუსეთი ამ შეიარაღების წარმოებით, ისე შეზღუდოს და დააბალანსოს ჩინეთი, იმიტომ რომ ამ სფეროში და ამ სიფრთხეში ძირითადი მოთამაშეები სწორედ ეს სამი სახელმწიფოა ამერიკის შეერთებულ შტატების ეს გათვლა და ეს ნაბიჯი ძალიან სწორია მე თუ მკითხავთ იმ შეთანხმების შენარჩუნებას არავითარი აზრი არ ქონდა იმიტომ რომ რუსეთი დიდი ხანია იგნორირებას უკეთებს ჩვეულებრივი შეიარაღების შეთანხმებიდან გავიდა თავის დროზე ევროპაში ჩვეულებრივი შეიარაღების და იგნორირებას უკეთებს ყველა საერთაშორისო ნორმას და ყველა საერთაშორისო შეთანხმებას ამიტომ ის გააგრძელებს აუცილებლად აქ არის კიდევ ერთი სტრატეგიული შეიარაღების შემცირების სტარტის სახელწოდებით რომელსაც ვადა გასდის 2021 წელს ასევე არის მაღალი ალბათობა რომ ამ შეთანხმებასაც დიდი დღე არ უწერია 2021 წლის შემდეგ შესაბამისად ყველა თანხდება იმაზე რომ ჩვენ ვართ მართლა რეალურად ახალი შეიარაღების ზრბოლის საწყის ეტაპზე, რომელიც ვის როგორ დააზიანებს, ვის როგორ განუმტკიცებს უსაფრთხოებას, ამას კიდევ უახლოესი მომავალი გვაჩვენებს. რუსეთის პირველი დიპლომატი აფრთხილებს ამერიკელებს, რომ მათი ეკონომიკა დააზიანდება, მათი მოქალაქეების ჯიბეს დაარტყავს ეს არა სამხედრო კომპლექსის წარმომადგენლებს, მაგრამ ყველა დანარჩენ სხვას. აი როგორ დაარტყავს ვენესუელის ნავთობის გაიაფება მომავალში რუსეთის ეკონომიკას, ამას კიდევ ნახავ და ვიხილავთ, მაგრამ რეალურად მე მინდა იცოდეს ჩვენმა მაყურებელმა რომ 2 თებერვლიდან მართლაც სტარტი მიეცემა ახალ შეიარაღების ზრბოლას არ მინდა რომ ესე რაღაცა პესიმისტურ ნოტაზე დავასრულოთ ეს მხოლოდ მიმართული იქნება უსაფრთხოების დაფიქსირებაში. ოპტიმისტური ეს რომ ყველა სიახლესთან ერთად აუცილებლად გვეცოდინება ყველა მიმდინარე თემასთან დაკავშირებით განვითარებული პროცესები. ვოკა პეტრიაშვილი დაგვიბრუნდება რა თქმა უნდა შემდეგ 4 შაბათს, მაგრამ იქამდე Forbes-ის ბლოგს უნდა დაელოდოთ ტრადიციულად 2 შაბათობით. მადლობა ვოკა. სტუმრობისათვის ჩვენ ბევრი იქნება ძალიან გარკვეული. ხო, არ გვაკლებენ და ნამდვილად არც გვაწყენენ ამ მიმართულებით მსოფლიოს მასშტაბით ლიდერები და ქვეყნები. დაგვიბრუნდებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. სოციალურად დაუცველები, პენსიონერები, ომის და სამხედრო ძალების ვეტერანები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და მარტოხელა მშობლები ადმინისტრაციული სახდელისაგან გათავისუფლებიან. კანონპროექტი, რომელიც ამ ცვლილებას ითვალისწინებს, ჯამში 33000-მდე საქმეს შეეხება და სახდელისაგან ის პირები გათავისუფლებიან, რომლებმაც ადმინისტრაციული სამართალდარღვევა 2019 წლის 15 იანვრამდე ჩაიდინეს. კანონი მოქალაქეებს სახდელთან ერთად მასზე დარიცხულ საურავებსაც ჩამოაწერს. რაოდენობის თანხებზეა ჯამში საუბარი და რა მიზნები აქვს ამ
პროექტს. ამაზე სტუმართან ერთად უფრო ცლად ვისაუბრებთ. ნათია ბიძინაშვილი აღსრულების ეროვნული ბიუროს იურისტი შემოგვიერთდა და საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით გაბატონ ნათია. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე დეტალი მაინც ვახსენე ამ საქმის ვისეხება, როდემდე ჩადენილ სამართალდარღვევებს და ამ შემდეგ, მაინც მინდა რომ კიდევ ერთხელ გავმარტოთ 33,000 საქმე რა მოცულობის თანხას მოიცავს ჯამში, რა მოცულობის თანხაზე მოუხდება აღსრულების ეროვნულ ბიუროს ამ კანონის შესაბამისად, რომ შეაჩეროს უკვე მოქმედებები, ვის ეხება და როგორ ნაწილდებიან ბენეფიციარები ამ კანონის სარგებლისა. მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ მოგვიწვიათ თქვენს ეთერში, რომ შესაძლებლობა მოგვეცა ფართო საზოგადოებისთვის მიგვეწოდებინა ინფორმაცია ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი სიახლის შესახებ. მოგახსენებთ, რომ აღსრულების ეროვნულმა ბიურომ შეიმუშავა კანონ პროექტი იუსტიციის სამინისტროს აქტიური ჩართულობით და მხარდაჭერით და ამ კანონ პროექტის მიხედვით გარკვეული მოგაცრავად მოწყვლადი ჯგუფები, ესენი არიან სოციალურად დაუცველები, რომლებიც მიიმყოფებიან სიღარიბის ზღვარს ქვემოთ, ასევე პენსიონერები, ქალბატონები 60 წლის ასაკიდან და მამაკაცები 65 წლის ასაკიდან, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, ომისა და სამხედრო ძალების ვეტერანები, მარტოხელამშობლის სტატუსის მქონე პირები და ასევე იძულებით გადაადგილებული პირები, ანუ დევნილები. ეს პირები გათავისუფლდებიან ადმინისტრაციული სახდელის დადებისგან და ასევე გათავისუფლდებიან დაკისრებული საურავისგან. ძალიან მინდა გავამახვილო 22 მილიონი ჯამში მოქალაქეები, რომლებიც არ გადაიხდიან უკვე ამ დაკისრებულ სახდელებს და ჯარიმებს და საურავებს, ჯამში 22 მილიონამდე არის ეს თანხა. რა ტიპის სამართალდარღვევებზე არის ამ შემთხვევაში საუბარი, რას ეხება? თუ არის გაწერილი მუხლობრივად, თუ ეს არის ყველა კი, ეს არის ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი იმ კუთხით, რომ ეს კანონ პროექტი არ ეხება ცალკეულ მუხლებს, რომლებიც მოცემული გვაქვს სამართალდარღვევათა კოდექსში თუ სხვა კანონებში. მთავარი პირობა ამ პროექტის არის, რომ პირს ჰქონდეს ჩადენილი ადმინისტრაციული სამართალდარღვევა, სისხლებს ჩვენ ბუნებრივია აღარ ვეხებით, მიუხედავად სამართალდარღვევის შინაარსისა, ასევე მნიშვნელობა არ აქვს თანხის ოდენობას, ანუ რამდენი აქვს დაკისრებული პირს, არ ზედა ზღვარი არის, ქვედა ზღვარი ამაზე არ არსებობს. მთავარია, რომ პირს ჩადენილი ჰქონდეს 2019 წლის 15 იანვრამდე სამართალდარღვევა და არ იყოს აღსრულებული, მის მიერ არ იყოს გადახდილი, ან იძულების წესით არ იყოს ამოღებული. ნაწილია გადახდილი ამ შემთხვევაში რა ხდება? თუ ნაწილია გადახდილი, გათავისუფლდება იმ ნაწილისგან, რომელიც არ არის აღსრულებული. ანუ ერთადერთი კრიტერიუმი ამ შემთხვევაში გარდა იმისა, რომ მოწყვა ჯგუფებს ეხება, რომელიც ჩვენ ჩამოთვალეთ, ერთ-ერთი კრიტერიუმი არის ის, რომ 15 იანვრამდე იყოს ჩადენილი ადმინისტრაციული სტრუქტურა. კი, ანუ სამართალდარღვევა უნდა იყოს ჩადენილი 2019 წლის 15 იანვრამდე, უნდა ეხებოდეს მხოლოდ აი ამ კატეგორიის პირებს და არ უნდა იყოს გადარიცხული უკვე ბიუჯეტში. ინფორმაციას ეს პირები მიიღებენ თუ არა, ანუ რაიმე შეტყობინება დაეგზავნებათ თუ არა. თუ ავტომატურად, ანუ საჭირო არის თუ არა მათი მომართვა, თუ ავტომატურ რეჟიმში მოხდება? საჭირო არ არის. აღსრულების ეროვნული ბიურო სრულ მზადყოფნაშია და დღესაც მიმდინარეობს აქტიური მუშაობა. ჩვენი რესურსი არის მიმართული ზუსტად იქითკენ, რომ მოვახდინოთ ამ კატეგორიების ფილტრაცია. მოგახსენებათ, საქმეების რაოდენობა არის ძალიან დიდი რაოდენობა, 33,000 არის საქმე და მას შემდეგ, რაც მთავრობის მიერ გადაიგზავნება, მოგახსენებათ, მთავრობის მიერ უკვე დამტკიცდა კი და რამოდენიმე დღეში ჩვენ უკვე ველოდებით მის პარლამენტში გადაგზავნას, რომ დაიწყოს მის მისაღებად საჭირო პროცედურები და როგორც კი შევა ეს კანონი ძალაში, აღსრულების ეროვნული ბიურო არის მზად იმისთვის, რომ მაქსიმალურად მოკლე ვადაში მოვახდინოთ აი ამ პირებზე დაწესებული შეზღუდების მოხსნა. მოგახსენებათ, რომ ამ კატეგორიის პირებზე, როდესაც მიმდინარეობს წარმოებები, მათზე არის გარკვეული საახსრობო მოქმედებები განხორციელებული. ისინი რეგისტრირებულები არიან მოვალეთა რეესტრში, მქონებაზე ყადაღა ადებთ და თითოეულ მოქმედებას სჭირდება პროცედურა, მოხსნა, გაუქმება და ასე შემდეგ. და ჩვენი რესურსით მიმართულია იქეთკენ, რომ მაქსიმალურად მოკლე ვადაში მოვახდინოთ აი ამ შეზღუდების ბიუროს რა ვადა დაჭირდა
საერთაშორისო ეროვნულ ბიუროს, როდესაც თუ პარლამენტი დაამტკიცებს, დაახლოებით რა ვადაში მოხდება 33,000. კონკრეტული ვადის თქმა მიჭირს ახლა რთულია თვითონ საქმეების რაოდენობიდან გამომდინარე, თუმცა კიდევ ერთხელ გიდასტურებთ, რომ დღესაც ბიურო აქტიურად მუშაობს ამ თემაზე და არის სრულ მზადყოფნაში. გარდა ამისა, მინდა დავამატო ისიც ალბათ ეს მნიშვნელოვანი იქნება მოქალაქეებისთვის, რომ ჩვენთან მუშაობს კოლ-ცენტრი არა მხოლოდ ამ კანონპროექტის ფარგლებში ბუნებრივია და ეს კოლ-ცენტრიც ამ საკითხებზე იქნება მზად, არის მზად და თითოეულ მოქალაქეს შეუძლია ამ კოლ-ცენტრის კი დამატებით ინფორმაცია მოგმართოს და გაიგოს. ქალთანათიან აქ ბრძანდებით და ამ შესაძლებლობას ვერ გაუშვებთ ხელიდან, რომ სხვა თემებზეც არ მოვისმინოთ თქვენი პასუხები. აღსრულების ეროვნული ბიუროს სოციალური პოლიტიკის დღეს არსებულ მდგომარეობაზე მცირე სტატისტიკაზე მიდაკითხოთ მორიგებით დასრულებულ დაავებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ამაზე ადრეც ჰქონდა ინფორმაცია, რამდენად მზარდი იყო ამ მიმართულებით სტატისტიკა. ბოლო მონაცემები დაახლოებით როგორი გვაქვს და რამდენად არის გაზრდილი აღსრულებით დაავების მოგვარების მიმართულება. აღსრულების ეროვნული ბიუროს სოციალური პოლიტიკა ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით მიმართულია ზუსტად იქეთკენ, რომ რაც შეიძლება ნაკლებ მოქალაქეს გავუყიდოთ ბინა, ნაკლები მოქალაქე გამოვასახლოთ და გავატაროთ იძულებითი ღონისძიებები. შესაბამისად, ჩვენთან ისევ აქტიურად მუშაობს შექმნილი მხარეთა ინტერესების დაცვის სამსახური, თითქმის ყველა საქმეში არიან ჩართულები ეს სამსახურის თანამშრომლები, ჩართულები არიან სოციალური მუშაკები და მათი აქტიური და დაუღალავი შრომის შედეგია ზუსტად ის, რომ წლიდან წლამდე იზრდება სტატისტიკა მორიგებით დასრულებული საქმეებით. მოგიშვლიებ თქვენის ნებართვით ციფრებს 2018 წლის განმავლობაში ეს ბიურო გამოაქვეყნა კიდე ანგარიში ამაზე, მორიგებით დასრულდა 15,000 საქმე. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოდ ჯარიმების, სისხლის ჯარიმები, ბაჟები ამ კატეგორიის საქმეებზე მოიცა 75% აღსრულებული საქმეების. ძალიან მნიშვნელოვანი აღინიშნოს ისიც, რომ უძრავი ქონების გამოთხოვის საქმეებზე, გამოსახლების საქმეებზე აქ უფრო მეტად და აქტიურად ვართ ხოლმე ჩართული მხარეთა ინტერესების დაცვის სამსახური და სოციალური მუშაკი და მორიგებით დასრულებული იქნა 304 შემთხვევა და შეადგინა 97%. შესაბამისად, ამ კატეგორიის საქმე მორიგებით დასრულდა ესეთი დავები და მოქალაქეები, ასე ვთქვათ, ავაცილეთ გამოსახლების პროცედურებს. რაიმე რა სიახლეები იქნება 2019 წელს თუნდაც სერვისების განვითარების მიმართულებით და სხვადასხვა კუთხით აღსრულების ეროვნულ ბიუროს თუ აქვს გეგმები, რომ დახვეწოს მის საქმიანობა 2019 წელს? კი, ანუ აღსრულების ეროვნული ბიურო მუშაობს აქტიურად და 2019 წელსაც ბუნებრივია გააგრძელებს მუშაობას, რომ მოქალაქეებს სხვადასხვა ახალი სერვისები მივაწოდოთ. გამარტივებული წარმოება, რომლის მოთხოვნაც დღითი დღე უფრო იზრდება. ეს რას გულისხმობს გამარტივებული საქმის? გამარტივებული წარმოება ეს არის თავისი შინაარსიდან გამომდინარე თანხის გადახდებინების მოთხოვნებზე სასამართლოს გარეშე ფიზიკურ თუ იურიდიულ პირებს, როდესაც აქვს დადასტურებული მოთხოვნა, მაგალითად ხელშეკრულება, მოგმართოს ჩვენ და სასამართლოს გარეშე ჩვენ გარკვეული პროცედურების გავლის შემდეგ გამოვცემთ პირდაპირ აღსასრულებელ აქტს და ეს აღსასრულებელი აქტი გადახდის ბრძანება მიექცევა პირდაპირ აღსრულების ეროვნულ ბიუროში და დაიწყება საახსრულებო წარმოება. შესაბამისად ეს არის უფრო მარტივი და მოკლე გზა, რომ ავარიდოთ მოქალაქეები სასამართლოს გრძელვადიან პროცესებს, იქ ბაჟის დაკისრების პროცედურებს და ასე შემდეგ. სასამართლოს გრძელვადიანობაზე ხო? წარმატებების პროექტი საერთაშორისო შედეგი იყო doing business-ში აღსრულების ეროვნული ბიუროს კონკრეტული პოზიციონირებით მერვე ადგილზე იყო წარმოდგენილი ბიურო 12 ქვეყნიდან და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გისურვებთ კიდევ ბევრ წარმატებას და ნამდვილად ყველა იმ პროცედურის გამარტივებას, რომელიც კიდევ უფრო ქმედიც გახდის ამ შემთხვევაში თქვენ საქმესაც და ყველა იმ ადამიანებს, ვისაც მოუწევს აღსრულების ეროვნული ბიუროსთან რაიმე ფორმით კონტაქტი. ნათლია ბიძინაშვილს აღსრულების ეროვნული ბიუროს იურისტს მასპინძლობდით საქმიანი დილის სტუდიაში. ცოტა მოგვიანებით კი უკვე ისევ საპენსიო სააგენტოს თემას დაუბრუნდებით, თუმცა იქამდე რეკლამის დრო არის და რამდენიმე წუთში სტუმართან ერთად გიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
დღის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. სამუშაო დღის განმავლობაში საპენსიო სააგენტოს სისტემაში 25,000 კერძო კომპანია დარეგისტრირდა და გახსნილია 300,000 ინდივიდუალური საპენსიო ანგარიში. ასეთია სააგენტოს ხელმძღვანელის ინფორმაციით ამ დროის მონაცემები, მას შემდეგ რაც 1 იანვრიდან საპენსიო სისტემა ამოქმედა. ლევან სულგულაძის ინფორმაციით ფონდში უკვე აკუმულირებულია 20 მილიონი ლარი, რომელიც იანვრის საერთო შედეგებით კიდევ უნდა შეიცვალოს და გაიზარდოს. სავარაუდოდ 500,000 ინდივიდუალური ანგარიშის თანხა დაახლოებით 30-35 მილიონი იქნება. წინასწარ შედეგებთან ერთად ლევან სულგულაძესთან საპენსიო სააგენტოს დირექტორთან, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდა, შევეცდებით იმ კითხვებზე მივიღოთ პასუხები და მაყურებელმა მიიღოს პასუხები, რომელიც ყველაზე ხშირად ისმის და ხშირად ჩვენი Facebook გვერდის დახმარების საშუალებითაც სურთ მაყურებლებს პასუხებს მიიღება. ლევან სულგულაძე, როგორც გითხარით, ჩვენი სტუდიის სტუმარი, დილის პატრონ ლევან, მადლობა რომ გადაცემაში ხართ. პირველ რიგში მინდა კითხოთ პირველი კითხვა იმ ადამიანებზე, ვისაც სავალდებულოდ არ ეხება საპენსიო შენატანები, თუმცა სამითო მაინც უწევთ ამ 2%-ს გადახდა, როგორ შეძლებენ ეს ადამიანები თანხების დაბრუნებას უკან? ამ ადამიანებმა 1 აპრილიდან 31 მაისის ჩათვლით უნდა მიმართონ სააგენტოს ოპერატორი ძალიან მარტივ გამზადებულ განცხადებას ჩამოტვირთ თავს, მოაწერს ხელს ეს ადამიანი, გაივლის იდენტიფიცირებას, მისი მონაცემები და ეს განცხადება აიტვირთება ჩვენ სისტემაში, ჩაჯდება ასე ვთქვათ იმ მოდულში, სადაც იქნება ამ გასული ადამიანების სია და შემდგომ ბუღალტერმა რომც წარმოადგინოს ეს ადამიანი კიდევ ერთხელ, ჩვენ უკვე აღარ მივიღებთ. უბრალოდ შევეკითხებით ბუღალტერს, რომ ხომ არ დაწერა ამ ადამიანმა განცხადება უკან დაბრუნებაზე. თუ ეს არ არის, მაშინ იგი გადაამოწმებს და ადამიანი არის გასული. საქართველოს მასშტაბით რაიონების მიხედვით ყველგან იფუნქციონირებს ასეთი განცხადების მიღების თქვათ ცენტრები და ყველგან იქნება ამის შეწრებობა? თვითონ საპენსიო სააგენტოს მოგხსენებათ არ აქვს მთელი საქართველოს მასშტაბით ესეთი ადგილები, მაგრამ ჩვენ ვიწყებთ მოლაპარაკებას სოციალური მომსახურების სააგენტოსთან, რომელსაც აქვს 69 ლოკაცია საქართველოში, მთელი საქართველოს მასშტაბით და იქ თითო ოპერატორს, ასე ვთქვათ, მიცემთ საშუალებას, რომ მიცემთ ინსტრუქციას, როგორ გააკეთოს ეს, ძალიან მარტივი პროცესია და ყველას ექნება საშუალება. ანუ ინტეგრირდება სოციალური მომსახურების სააგენტოში. ჩვენ სისტემაში ეს ოპერატორი უნდა შემოვიდეს გარკვეულ ადგილზე, ჩამოტვირთოს ეს განცხადება, მოწერინოს ხელი მსურველს და ატვირთოს უკან. უკან დაბრუნება ხდება თუ არა და რა ფორმით ხდება და რა ვადაში იქნება ეს შესაძლებელი და ამის ადმინისტრირება როგორ განხორციელდება? ამის ადმინისტრირებას განახორციელებს საპენსიო სააგენტო, ცხადია, ყველა გასულს დაუბრუნდება თანხა, ანუ დამსაქმებელს უბრუნდება რეალურად 2+2, იმიტომ რომ მან გადაიხადა ეს თანხა და სახელმწიფოს უბრუნდება ის თანხა ზუსტად რაც გადაიხადა, ანუ 2%. რამდენ რა ვადაში მოხდება ეს დამოკიდებულია უბრალოდ რამდენი ადამიანი იქნება მსურველი გასვლის და არ ამგონია რომ ეს 2-3 კვირაზე მეტი მომდეთ ამ თითოეულ ადამიანს რომელიც შემოიღოს განაცხადის. ბატონო, იმის გათვალისწინებით რომ სააგენტოს მხრიდან იყო მათ შორის ასეთი ინფორმაცია, რომ ყველანი შევძლებდით ჩვენი ანგარიშების შემოწმებას, რა თქმა უნდა, მას შემდეგ რაც პირველი ხელფასების ჩარიცხვა დაიწყო და ბევრი პოსტი ვნახეთ თუ ბევრი გაზიარება ასე ახლობლების მხრიდან ამ ჩამოჭრასთან დაკავშირებით, შემდეგ უკვე გაჩნდა კითხვა, სად წავიდა ეს თანხა, როგორ შეუძლიათ დასაქმებულებმა გადაამოწმონ, სად გადაირიცხა ეს თანხა, რა მოცულობა აქვს დღეს და თვალი მიადევნონ მომავალში ასევე ამ საპენსიო დანაზოგების ზრდა იქნება ეს თუ ასე შემდეგ დაკარგვა. ხო, რა თქმა უნდა, მადლობთ ამ შეკითხვისთვის. მას შემდგომ რაც დამსაქმებელი, მის წარმომადგენელი, ანუ ბუღალტერი, ვთქვათ, შევა თავის გვერდზე, ანუ იმას უქმნით სპეციალურ გვერდს. იქ გადაიხდის, ასე ვთქვათ, ბანკში გადაიხდის თანხა, საიდან ჩვენ მოგვივა ინფორმაცია ავტომატურად, რომ ამ კონკრეტულ ორგანიზაციაზე ჩაირიცხა და საბალანსზე დაუждდა, ვთქვათ, რაღაც გარკვეული თანხა, ვთქვათ, 4,000 ლარი. ამის შემდგომ ბუღალტერმა აუცილებლად უნდა შემოვიდეს აი ამ სისტემაში და წარმოგვიდგინოს სია, განაცემთა სია პრაქტიკულად, ანუ ეს არის მისი თანამშრომლების სია, ინდივიდუალური სია და თითოეულის, ასე ვთქვათ, ხელფასი დარიცხული ხელფასი. აი ეს არის მარტივი საპენსიო დეკლარაცია, ასე დავარქვით, არის უფრო დეტალურიც, რომელიც იქ ინსტრუქციებსაც აძლევს უბრალოდ როგორ რა წესებით უნდა შეავსოს. შემდგომ როგორც კი ამ სიას წარმოგვიდგენს, ჩვენ გადავამოწმებთ ამ სიას
სამოქალაქო რეესტრში თვითონ ადამიანს ვამოწმებთ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია გვარი სახელი სწორად იყოს პირად ნომერთან ასოცირებული, იმიტომ რომ ანგარიში უნდა გავხსნათ რეალურად. როგორც კი ეს გადამოწმება მოხდება, თუ არის შეცდომები, ამას ვასწორებინებთ. როგორც კი ყველა შეცდომა გასწორდება, ეს საპენსიო დეკლარაცია ჯდება ღია დეკლარაციაში, შემდგომ ერთი ღილაკის დაჭერით ბუღალტერი ამ დეკლარაციას ხურავს და თუ თანხა საკმარისია ბალანსზე, სისტემა ავტომატურად აქ ჩამოთვლილ ადამიანებს გაუხსნის პერსონალურ ანგარიშებს და გადანაწილდება ეს თანხები მათ ანგარიშებს. ამის შემდგომ ბუღალტერს დაუგენერირდება Excel-ის ფაილი, სადაც აი ამ თითოეული ადამიანისთვის არის პირველადი პაროლი და სახელი. სახელი პირადი ნომერია, ანუ პაროლების სია ექნება, რომელიც უნდა დაურიგოს თავის თანამშრომლებს. აი თანამშრომლები ამის შემდგომ შევლენ უკვე ამ სისტემაში თავისი პირადი ნომერით და აი ამ საწყისი პაროლით შეცვლიან პაროლს. იქ რაღაც კითხვებია შესავსები, ასე ვთქვათ, პაროლის აღსადგენად, როგორც სტანდარტი მოითხოვს და უკვე ეს მათი პირადი ანგარიშია, სადაც ისინი შეძლებენ ყოველდღიურად, რამდენჯერაც უნდა დღეში შეამოწმონ თავისი ვინ რასად როდის ჩაურიცხა, ასევე სად არის განთავსებული ეს თანხები, რა ტიპის პორტფელია, პორტფელის შემადგენლობა როგორია, ასე ვთქვათ, რა ტიპის აქტივებია განთავსებული და ასე შემდეგ. აქვე მოკლედ დავაზუსტებ, იყო თავიდან მოლაპარაკები რამდენიმე ბანკთან და რამდენიმე ბანკის მხრიდან იყო კითხვები ამ ახალ ანგარიშებთან დაკავშირებით. ყველასთან შემდგარი არის შეთანხმება ამ სქემაზე, რომ მათ დამატებითი ანგარიშები გახსნან ბანკებში, ანუ ყველა განსხვავებული ბანკის მომსახურებას იღებს და იყო რაღაცა აზრთა სხვადასხვაობა და პრეტენზიები მათ შორის კერძო სექტორის მხრიდან. თემა არის შემდგომში, რომ საპენსიო სააგენტოს ესაჭიროება ნომინალური მფლობელობის ანგარიში. რაც იმას ნიშნავს, რომ ამ ანგარიშზე განთავსებული თანხები არის სხვისი თანხები და არა საპენსიო სააგენტოს. შესაბამისად, ჩვენ როდესაც ბანკთან ვაწარმოებდით ბანკებთან მოლაპარაკებას, კონტრაქტიდან ხშირად გვიწევდა განმარტებები, რომ ამ თანხებს არ შეიძლება არც საკომისიო ჩამოეჭრას, არც არაფერი, თუ რამე გადასახდელი აქვს სააგენტოს, ის ხაზინიდან პირდაპირ ინვოისის საფუძველზე ბანკს ჩაურიცხავს თანხას. და ესეთი მოლაპარაკებების საფუძველზე ჩვენ ჯერჯერობით 8 ბანკში გვაქვს ასეთი ანგარიშები გახსნილი, მიმდინარეობს მოლაპარაკება სხვა ბანკებთანაც. ამავე დროს ბანკებმა უნდა აწყონ ელექტრონული სერვისი ჩვენს და ინტეგრირდნენ ჩვენ სისტემასთან, რომ ნებისმიერი ტრანზაქცია მომენტალურად აისახოს ჩვენ სისტემაში. ჯერ არ არის ეს სერვისი რაც შეეხება თქვათ ბოდიშანა, მინდა კითხვა, მცირე კომპანიებს, ასე ვთქვათ, მცირე ბიზნეს ბუღალტერებს ქონდათ კითხვები, იყო თუ არა მას შესაბამისი, ასე ვთქვათ, კომუნიკაცია თქვენი მოსაზრებით ამ მასშტაბურ რეფორმამდე მოსახლეობით. ჩვენ სანამ ამოქმედებოდა ეს რეფორმა, თქვათ, ჩვენი გადაცემის ფარგლებში საუბრობთ იმაზე, რომ თქვენ საერთოდ საუბრობთ, რომ ეს სარეკლამო კამპანია იქნება, კლიპი დამზადება და მაქსიმალურად იქნება მიწოდებული ინფორმაცია. დასრულდა ეს პროცესი თუ კიდევ მიმდინარეა, თქვათ, ინფორმაციის მიწოდება? პროცესი რა თქმა უნდა არ დასრულებულა, ის დაიწყო სადღაც დეკემბერში. დიახ, კლიპიც გვაქვს და ალბათ ერთი აი ამ ერთ თვის განმავლობაში 35 სატელევიზიო გამოსვლაც ჰქონდა, სადაც აი ზუსტად ამ დეტალებზე ვსაუბრობდით. ჩვენ ჰქონდა შეხვედრა რეგიონებში, ყველა რეგიონში ვიყავით, ინტერეს ჯგუფებში ვხვდით. 3-4 საათიანი შეხვედრები იმართებოდა დიდ ქალაქებში, თბილისში ალბათ 20-25 შეხვედრა ჰქონდა ასეთივე ტიპის. ნუ ყველა ჩვენი Facebook გვერდის საშუალებით ვრცელდება ყველა ინფორმაცია, ჩვენ ვებგვერდზე დევს. ფაქტობრივად არსებობს პრობლემებიც, მათ შორის რამდენჯერმე ვახსენეთ ეთერში, რომ მათ შორის BMB-ის Facebook გვერდზეც მოდის ძალიან ბევრი კითხვა და მე მინდა მოყვებილს ვთქვა, რომ კითხვები არ ეხება მხოლოდ ისეთ მარტივ, თქვათ, ფორმულირებებს, რომელზე პასუხების ნახვაც თვითონ სააგენტოს ვებგვერდზე pensions.gz არის შესაძლებელი. აქ არის უკვე ბუღალტრების მიერ დასმული კითხვები. აი ამ ნაწილში როგორ ახერხებთ, რამდენად საკმარისი არის სააგენტოს რესურსი იმისათვის, რომ რაიონებში არსებული პატარა კერძო კომპანიები, რომლებიც ძალიან წილ რესურსს იყენებენ იმისათვის, რომ მათ შორის შემოსავლო გადასახადი გადაიხადოს და ასე შემდეგ, ეხლა კიდევ დამატებით თქვათ ადმინისტრირების ვალდებულება უჩნდებათ მათ. რამდენად შეიქმნა პრობლემა? კონკრეტულად თანხები ქონდა ჩვენ დასახელებული, რაც ამ დროისათვის ფიქსირდება როგორც აკუმულირებული თანხები და იყო ერთგვარი თქვათ პროგნოზი, რასაც ველოდებით იანვრის თვის ბოლოს. აი ამ ნაწილში თქვენი პროგნოზი როგორიც იყო და
და თქვა ტენდენცია რამდენად ეთანხმება ერთმანეთს? გეტყვით, აქ ორი ნაწილისგან არის კითხვა შედგენილი. პირველი ნაწილი, ესე იგი, რაც შეეხება ინფორმაციას, ბუღალტრებთან და ტექნიკურ ინფორმაციას, ჩვენთან მუშაობს ცხელი ხაზი, ჩვენთან არის მომსახურების სივრცე, სადაც შეუძლიათ მოვიდნენ, იქვე დაეხმარებიან ადგილზე. სხვა კომპანიებში ჩვენ თვითონაც მივდივართ და ადგილზე ვეხმარებით და ასევე სააგენტომ დაიწყო უკვე რაღაცა პერიოდის განმავლობაში ჩვენ ყოველდღიური ტრენინგები გვაქვს ბუღალტრების, რომლებიც ჩვენთან მოდიან. ჯგუფებში არის 25 ადამიანი, უფრო მეც. ეს ცენტრალიზებულია მე დედაქალაქში ხდება. მესმის დავდივართ რეგიონებშიც, აი ბათუმში ვიყავით ახლა, სხვა რეგიონებშიც ჩავალთ და აი მოვაწყობთ აი ესეთ ტრენინგებს ბუღალტრებისთვის, სადაც პირდაპირ ჩვენ სისტემას ვაჩვენებთ, სად რა მოგილაქვს უნდა დააჭირონ ხელი, თვითონ სააგენტოს ვებგვერდზე არის დეტალური ინსტრუქცია გამოქვეყნებული, თავის ეკრანებით, თავის აი დეტალური მითითებებით რა უნდა გააკეთონ. ასე რომ პრინციპში სადაც 25000 კომპანია თქვა დარეგისტრირდა და არ ქონია პრობლემა, ნუ ჩვენ ვარაუდობთ რომ მათემატიკური ინდუქციის მეთოდით დანარჩენებაც უნდა შეძლოს. როდის შეიძლება სააგენტოს ეს პროცესი არ გამორიცხავს იმასაც, რომ თქვათ რაღაც პერიოდის გასვლის შემდეგ სისტემა დაიხვეწოს, ანუ რა მოთხოვნები ექნება თქვათ კომპანიებს, რა შეიძლება რომ გასწორდეს და გამარტივდეს, ასე თქვათ, თუნდაც კომპანიებს ბუღალტერებს, როდის შეიძლება რომ აი დაკვირების შედეგად მიიღოთ მე გადაწყვეტილებები, აი რა დრო დაგჭირდებათ ამისთვის. მადლობთ ამ შეკითხვისთვის, ნამდვილად, დიახ, ჩვენ მხოლოდ გქონდა დღეს არის მე-19 ან მე-20 სამუშაო დღე დაახლოებით რაც მუშაობთ. ჩვენ აი ამ ყველა შენიშვნას მათ შორის კომპანიებიდან, საზოგადოებებიდან, ბუღალტრებიდან ვღებულობთ, აღვრიცხავთ, ვიწერთ, ზოგიერთ მათგანზე პირდაპირ პასუხებში ავსახავთ, ასე ვთქვათ, კითხვა-პასუხები დევს ჩვენ საიტზე. თუ რაიმე ასევე არის დამიკვეთა რაღაც საკითხები, რომლებიც აი მაგალითად ჩვენ რეკლამის დროსაც ვსაუბრობდით და მიგიყვებოდით ჩვენი სტუმრის იმ ჩივილებზე, რომელიც ტურიზმის ინდუსტრიის ერთ-ერთი კომპანიის წარმომადგენელი იყო, როდესაც ის ამბობს, რომ დამატებითი ბიუროკრატია შეიქმნა ამით, რაც საკმაოდ პრობლემატური არის, მათ შორის მცირე ბიზნესის წარმომადგენლებისათვის. მან აღნიშნა ის, რომ იყო ეკონომიკის მინისტრთან საუბარი და შესაძლოა მომავალში ამ თემაზე ფინანსთა სამინისტროსთან კოორდინაციით რაღაც ცვლილებებით შევიდეს. რა, თქვათ, გადაწყვეტაზე არის საუბარი იმ შემთხვევაში, როდესაც ერთი დღით ან ორი დღით დასაქმების შემთხვევაში კომპანიებს უხდებათ დამატებითი, თქვათ, თანხების გადარიცხვა საპენსიო ფონდებში. ერთი-ორი დღით დასაქმებული, თუ ეს ადამიანი არის თვით დასაქმებული, აი ესეთი ადამიანთან გაქვთ ხელშეკრულება, ხო, მაშინ ეს კომპანიის თემა აღარ არის, თვით დასაქმებული წევრიანდება ნებაყოფილობით და ეს უკვე მან შეიძლება გადაწყვეტოს თვით. თუ ეს ადამიანი თქვენ პრაქტიკულად დაიქირავეთ და თქვენ შრომითი ურთიერთობის ხელშეკრულება გაქვთ მასთან და ასე გადაუხადეთ ფული, რომელიც წყაროსთან დაუბეგრეთ, მაშინ დიახ ეს ექვემდებარება ასევე საპენსიო შენატანის განხორციელებას. აქ არის თემა, რომ უბრალოდ კომპანიები, როდესაც ამას თქვათ ხშირად აკეთებენ, ყოველდღიურ რეჟიმში უწევთ თქვათ ასეთი მოკლევადიან პერიოდზე ვინმეს დაქირავება, მათთვის დიახ ცოტათი გართულდა თემა, იმიტომ რომ ეს ყოველდღიურად კანონის მიხედვით გამოდის, რომ ყოველდღიურად უნდა გადაიხადონ და დაადეკლარირონ კიდევაც. შესაბამისად არის მოსაზრება, რომ ხომ არ შევიდეთ გარკვეული ინიციატივით, რომ ეს პროცესი ცოტათი გავამარტივოთ და ასეთი ვთქვათ ეს განიხილება ნამდვილად. და იყოს თვეში ერთხელ ვთქვათ იგივე შენატანების გადარიცხვისათვის რაიმე ვადა დაწესებული ან რაიმე მსგავსი ფორმით მოხდეს კორექტირება? დიახ, მაგრამ აქ არის ორი მხარე აქ ამ მედალს რეალურად. ანუ თქვენ როგორც კი თუ ადამიანს დააუქვითეთ ეს თქვათ გამოაკელით მის ხელფასს თქვათ ეს საპენსიო და ჩვენ გითხარით ეს ერთი თვის მერე ეს ფული ამასობაში ვერც ინვესტირება მოხდება მისი და ვერც ვერაფერი არ უბრალოდ იდება ბალანსზე. აი აქ არის პრობლემა და აი აქ უნდა რაღაცა შუალედური ნახოთ განხილვები იქნება ამ თემაზე და იმედი მაქვს რომ კიდევ ბევრჯერ გიხილავთ ბიზნეს მედია საქართველოს არაერთ ეთერში მით უმეტეს თემა ჯერ მხოლოდ იწყება და დარწმუნებულია რომ ბევრი მიმართულებით გვექნება კიდევ სასაუბრო ახლოს მომავალში. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის ლევან სურგულაძე საპენსიო სააგენტოს დირექტორს მასპინძლობდით საქმიანი დილაში. ამით დღევანდელ ეთერს ვასრულებთ. დღის ამბების გამოშვება დაიწყება სულ რამდენიმე წუთში და ბედნიერ დღეს გისურვებთ.